გამარჯობა ხალხო, მოგესალმებით. დღეს ძალიან სასიამოვნო სტუმარი გვყავს. ნანუკა ჟორჟოლიანი. მე მინდა რომ დღეს ნანუკასთან ვისაუბრო მიხეილ სააკაშვილის პერიოდის და ცოტა მანამდელ პერიოდზეც და ცოტა მერე პერიოდზეც ჟურნალისტიკაზე და პოლიტიკაზე, ანუ მედიაზე და პოლიტიკაზე. ეს ძალიან საინტერესო პერიოდია საქართველოს სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბების თვალსაზრისითაც და ძალიან საინტერესოა მედიის ჩამოყალიბების თვალსაზრისითაც. დიდი მადლობა ნანუკა, რომ ხარ ჩემი სტუმარი, მე დიდი ხანი ველოდი ამ გადაცემას, სულ მინდოდა რომ შენ ჩემი სტუმარი ყოფილიყავი და ძალიან მადლობელი და ბედნიერი ვარ, რომ დამთანხმდი ინტერვიუს. ირიქით, მოგესალმებით. ანუ ზუსტად დაახლოებით ალბათ 2 წუთი ნახევარი ვიფიქრე აქ მოსულიყავით, იმიტომ მე ვარ ამ გადაცემის მაყურებელი, არა მხოლოდ მე, ჩემს ირგვლივ რაღაცა ძალიან ხშირად გქონია ხოლმე რაღაცა გარჩევა ამ გადაცემის ფორმატში და ამიტომ გულწრფელად მიხარია რომ მე ამ არქივის ნაწილი ვიქნები. უგულესი მადლობა. შორიდან დავიწყოთ. შენ პოსტსაბჭოთა პერიოდის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი და ჟურნალისტი ხარ და მე ვისარგებლებ შემთხვევით და დავსვამ შეკითხვას, როგორია პოსტსაბჭოთა ჟურნალისტიკა? მისი სწავლების ნაწილიც და მისი მუშაობის დაწყების ნაწილიც, ესე რომ ვთქვათ. იმიტომ რომ ეს რაღაც ახალი პერიოდია ქართულ ჟურნალისტიკაში. დიდად მაგის მერე შეიძლება ითქვას, რომ რაღაც არაფერი არ შეცვლილა, მაგრამ იმ დროს ნამდვილად შეიცვალა, როდესაც შენ შემოაბიჯე ამ პროფესიაში. რითი განსხვავდება ეს შენი წინა პერიოდის თაობისგან, ესე რომ ვთქვათ, და რა იყო ახალი ამ პროფესიაში, იმ დროს, როცა შენ იწყებდი ამ საქმიანობას? უცნაური არის ის, რომ სწავლება და პრაქტიკა ერთმანეთისგან იყო ძალიან განსხვავებული. ანუ გვასწავლიდნენ ჯერ კიდევ წითელი წიგნებით, იმიტომ რომ მახსოვს, რომ ჩემი ჯგუფელი იყო ნათია და დედამისი ეძებდა სადღაც არქივში. ნათია ჩემი ჯგუფელი იყო, ახალაშვილი, რომელიც დედისგანაც, მოკლედ დედა პოულობდა იმ წიგნებს, რომელთაც ჩვენ გვასწავლიდნენ. ანუ არაფერი სიახლე, არაფერი ახალი, ძალიან საბჭოთა, ლიტერატურაც კი ძალიან საბჭოთა იყო. მიდგომები საბჭოთა იყო, მაგრამ მაშინ, როდესაც მე პარალელურად უკვე 2000-იანებში, 2001 წელს დავიწყე მუშაობა, ეს იყო პირველი არხი, შევარდნაძის დრო, იყო აბსოლუტურად განსხვავებული პრაქტიკა. ანუ, რაც არ უნდა გაუკვირდეს მაყურებელს, ამ დროს პირველ არხზე დღევანდელი გადასახედიდან სიტყვის თავისუფლება იყო 10-დან 9. აი, რაც არ უნდა უცხო იყოს. საზმაუზე. ამ დროს მოამბეში მუშაობდნენ ნინო ჟიჟილაშვილი, ირაკლი იმნაიშვილი, რაღაცა BBC-ს ინსტრუქტორები ჩამოყავდათ, რაღაც ახალ მედია სტანდარტებს ქმნიდნენ. და მაშინდელი მე ალიონიდან დავიწყე, ამათ გვერდიდან ვუყურავდი, მაგრამ მე რამდენიმე თვე მათთან მოვხდი ცოტა ხნით. და ოღონდ მათთან მოხვედრა ჩემთვის იყო, როგორი რაღაცა იცი, რომ ფიქრობ, სად გინდა მუშაობის დაწყება, მიუხედავად იმისა, რომ სწავლობდი მე-6 კორპუსში, სადაც მაგალითად სიტყვაზე გიორგი სანაიას ხედავდი ცოცხალს, აი ძალიან ახლოს და სტუდენტი რო ხარ და უკვე გიორგი სანაია წარმოგიდგენია, რა თქმა უნდა გინდა იმ სივრცეში, სადაც ის არის. მაგრამ მიუხედავად ამისა, არ იყო ნაკლები მნიშვნელობის, ნაკლები თავისუფალი სივრცე მაშინდელი საზმაო, რას გულისხმობ. ხა და მაშინდელი საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახური კონკურენციას უწევდა ტელეკომპანია რუსთავი 2-ის საინფორმაციო სამსახურს. ანუ მე ვგული მაშინ ციფრი ნაკლებად რთულად დასათვლელი იყო, მაგრამ აი რეიტინგების თვლა რო დაიწყო, რუსთავი 2-ს, კურიერს ჰქონდა გათვლა მაშინდელ საზმაოს საინფორმაციოზე. ანუ ჩვენ რო ვიყავით, მე რო წარმოადგენდი მოამბეს პირობითად პანკისში და ნანა ინსკერველი წარმოადგენდა რუსთავი 2-ს, ერთმანეთს ვეჯიბრებოდით მასალის მოპოვებაში. ამ გადასახედიდან მედია სივრცე შევარდნაძის დროს იყო თავისუფალი. ვინ უზრუნველყოფდა საზმაოზე ასეთ ლიბერალურ სივრცეს, ესე რომ მე კიდევ ერთხელ მოვ დღევანდელი გადასახედიდან. მესმის. ანუ დღეს რაც ხდება მედია სივრცეში, ამასთან შედარებით, ანუ არც წარმოუდგენელია სხვაობა. იცი როგორ რაღაცა იყო, აი მათ შორის მაგალითად მე მახსოვს, სუბიექტური იყო და იქ ანუ შიდა დაპირისპირებაზე აგებული თავისუფლება იყო, აი მაგალითად პირობითად შევარდნაძის დროს ჩვენთვის რო იყო კლანები, რაღაცა თარგამაძის კლანი ებრძოდა რაღაც სხვას, მეორეს და ასე შემდეგ, პროკურატურა აბსოლუტურად სხვა სიმძიმის იყო, შინაგან საქმეთა სამინისტრო სხვა გავლენის იყო და იქ იყო ერთმანეთთან ბრძოლა, რაც შემდეგ უკვე მიშასაც წამოეწია და ეს დაეთყო ტელევიზიებს მიშას დროსაც, მაგრამ თქვენ ახავდით საზოგადოებრივ მაუწყებელზე საინფორმაციო გამოშვებაში, მაგალითად კორუფციაში როგორ იყო ჩაფლული ედუარდ შევარდნაძის მაღალჩინოსანი. და ის მოქმედი იყო. ეხლა ეს იყო განპირობებული იმით, რომ ამას ვიღაცა შეგნით უფრო გავლენიანი ებრძოდა და ამას იმიტომ აკეთებდა, მაგრამ დღევანდელ რეალობაში მე ვერ წარმომიდგენია,
ისეთი ცენტრალიზებულია გავლენა იმედზე პირობითად, რომ ტელეკომპანია იმედმა გამოძიება გააკეთოს, რომელიმე მოქმედ ქოც მაღალჩინოს ანზე და გითხრას, რომ კორუფციაში ჩაფლდა ის კიდევ ჯერ მოქმედი იყოს. ახლა მე არ გულისხმობ ღარიბაშვილს და ლილვაშვილს, რომელიც უკვე ციხეშია. ბრძოლის ფარგლებში გახდება. ზუსტად. ამიტომ დღევანდელი გადასახედიდან ხო და მაშინდელ რეალობაშიც წარმონია ტელეკომპანია რუსთავი ორს მე შემდეგ უკვე მე გამიმართლა სათხა ჩემს ხოვით შემხთა ეროსიმ და მითხრა რომ შენ რასაკეთებ მოამბეშე წამოდი ჩვენთანო რუსთავი ორზეო და რა თქმა უნდა მეორე დღეს დილით რუსთავი ორზე ყო არც კი მიფიქრია და ასე მოხდა კურიაში მომგებიანი იყო მაშინ მომგებიანი რა პრესტიჟული იყო რუსთავი ორზე ხო ანუ იქ მოხვედრა იყო ანუ რა იქ რთულად ხვდებოდი, რთულად აღებდნენ კარებს. რუსთავი ორში ვერ ხვდებოდი ნაცნობობით. აი რაც მაგალითად შეიძლებოდა რომ პირველ არხს საზოგადოებრივზე გაგეკეთებინა და იქ და ვინმეს დაერეკა და ეთქვათ რომ ჩემი შვილია და რა. ესე არ ხდებოდა. რუსთავი ორში რაღაცა რუსთავი ორი იყო ძალიან დაკეტილი სივრცე და იქ მარტივად ვერ ხვდებოდი, მარტივად ვერ იპოვებდი ნდობას. და ამას თავის მიზეზები ჰქონდა და მე ვისაუბრებ ამ მიზეზებზე რატომ? და შესაბამისად აი მე მაშინ ძალიან განსხვავებული ამ ტიპებისგან ფორმა რაღაც ჩემი შინაგან ფორმები ცალკე განსხვავებული ტიპი ვიყავი იმ ტიპებისგან რომლებიც იქ იყვნენ და უცებ რაღაცა ეროსი ადგილიც კი მახსოვს სადაც შემხდა რომ მითხრა რომ მოდიო ჩვენთანო ეკა შეგახვედრებო და მეორე დღეს ეკას რო დაურეკა ეკა მაგას იხსენდა რომ იბერც კი წარმომედგინაო რომ ჩაჯდებოდი ანუ აბსოლუტურად ხოფერია თუ ეკა ხოფერია მე ბერიძეს უკვე ვერ ეკა ბერიძე უკვე აღარ იყო მე რო იქ ვიყავი და გიორგის ამბავი უკვე მომხდარი იყო და შესაბამისად ეს იყო რაღაცა მეორე ვითომ ახალი ტალღა, მაგრამ სინამდვილეში ყველა ძველი იყო. აი რაღაცა მეორე თავიდან ახალი ტალღა რო დაიწყო 2001-ში გამოხდა ეს დიდი განახლება, მაგრამ ყველა იგივე იყო ფაქტიურად. აი რუსთავი და რა განასხვავებდა რუსთავი ორის სიტუაციას და ატმოსფეროს საზმაუს ატმოსფეროსგან? ესენი იყვნენ აქ იყვნენ ინდივიდები, პერსონები და ყველას ჰქონდა თავისი პერსონალური გავლენები. იქ თუ გძნობდი რომ რაღაც სისტემის ნაწილი იყავი, აქ ხვდებოდი რომ რაღაცა შენი პერსონალური გავლენა ჰქონდა და ამის ანუ ყველაზე მთავარი აი დვალის და ეროსის მთავარი ყველაზე განსხვავებული ხრიკი რა იყო, როგორ ქმნიდნენ ნიუს, ანუ ვერ გეტყვის ვერც ერთი ჟურნალისტი, არ ვიცი, მე ვიყავი ტოპ რამდენიმე ისე ჟურნალისტი, რომელიც წინ ველზე მუშაობდა და მაღალი სანდოობით სარგებლობდა, ანუ ვინც ვარდების რევოლუციის დროს წინა ხაზზე ველზე იდგა, ის მაღალი სანდოობით სარგებლობდა. ვერ გეტყვის ვერც ერთი ჟურნალისტი, რომ მან ეროსისგან ან დვალისგან რაიმე დავალება მიიღო. მაგრამ ეხლა ნახე როგორ ოპერირებდა, ანუ როგორ მუშაობდნენ რა. აი მაგალითად 2000, 2001, 2002 წლები, ანუ ჩემი პოლიტიკური სიმპათია გამოხატული იყო ღიად ნინო ბურჯანაძის მიმართ. ანუ ძალიან გამოვხატავდი მის მიმართ ჩემს პოლიტიკურ სიმპათიას. რა ქნა ეროსიმ? იმიტომ რომ სჭირდებოდა ნინო ბურჯანაძის პირობითად გაძლიერება ქუთაისში, მე გამიშვა ნინო ბურჯანაძისთან ქუთაისში, იმიტომ რომ იცოდა რომ დავალება არ მჭირდებოდა, ისაც მოტივირებული ტიპი ვიყავი და ნინო ბურჯანაძეზე ვიმუშავდი. აი ჟვანიასთან რო გავეშვი, არ ვიმუშავდი იგივე მოტივაციით, გავუშვებდა ირმას. იმიტომ რომ იცოდა რომ ირმა იყო მაგ მოტივაციით, რომ ჟვანიაზე ემუშავა. მან იცოდა განწყობები ჟურნალისტების ანუ მაგალითად სიტყვაზე თუნდაც რომ ვანო მერაბიშვილისთვის დაერწყა, ზუსტად იცოდა რომ თემა ნანალეჟავისთვის უნდა მიეცა. ანუ ჩვენი პერსონალური განწყობები იცოდა, ის მიმართ ჰქონდა ლოიალური განწყობა, ან გადამეტებული ან ნაკლები ან მნიშვნელობა რა აქვს და იმის და მიხედვით გავალებდა თემას. ანუ იმის და მიხედვით გაძლიერდა თემა. არ ჭირდებოდა დავალების მოცემა, ანუ ამიტომ იყო ძალიან ჭკვიანი. ამიტომ გიდგებოდა ძალიან სწორად და ამიტომ იყვნენ ჩართულები აი მე რაც სრულად დაიკარგა მე მახსოვს და განსაკუთრებით ნიკა ტაბადაძის წასვლის შემდეგ რაც სრულად დაიკარგა. ნიკა ტაბადაძე იყო ჩემთვის ბოლო წერტილი, რომელიც ინარჩუნებდა იმ რუსთავი ორს სინამდვილეში, რომელიც თავის დროზე შეიქმნა, რა პრინციპითაც რა მიზნისთვისაც შეიქმნა. ანუ მაგალითად როგორ დეტალებში აი შენი ჟურნალისტური ხარისხის სიუჟეტი მე მახსოვს ერთხელ ესკორტის, მაგრამ თუ თქვი ექსკორტი. და დვალმა მომხსნა ეთერიდან ერთი თვე. და მითხრა რომ შენ ერთი თუ ეთერი არ გექნება ამ შეცდომის გამო. ანუ ამდენად ჩართულები იყვნენ მედია სტანდარტებში, ანუ მარტო ის კი არ იყო რომ მარტო პოლიტიკური ნაწილი იყო ეროსი. დვალი იყო აბსოლუტურად ზუსტად. და ეს ისეთი ანუ არ გიჩნდებოდა განცდა იმისა, რომ შენ რაღაცა პოლიტიკას ატარებდნენ აქ და თან ნეგატიურს პოზიტიურს ხო განსაკუთრებით ამას იმ წუთას ვერ ხვდებოდი. აი მე საერთოდ ჩაიხსნა მედია სტანდარტი ანუ ამაზე აღარავინ აღარ ზრუნავდა და უკვე ძალიან ხედავდი, რომ წინ იყო პოლიტიკური мотиваციები რა და პოლიტიკური ამბები. როგორ მივდივართ ვარდების რევოლუციამდე, რა ხდება მანამდელ პერიოდში მედიაში? იმიტომ რომ ხშირად არის საზოგადოებაშიც გავრცელებული, რომ
ეროსი კიწვარიშვილს და რუსთავიორს დიდი წვლილი აქვს, ზოგადად მედიას დიდი წვლილი აქვს ვარდების რევოლუციის მოხდენაში. რა იყო ის, რაზეც ამახვილებდა ყურადღებას ამ პერიოდისთვის რუსთავიორი და როგორ ახერხებდა ის იმ საპროტესტო ტალღის აგორებას, რომელმაც საბოლოო ჯამში მოახერხა ის, რომ ვარდების რევოლუცია შემდგარიყო. და რა არის ზოგადად რეალური წვლილი მედიის ამ პროცესში? ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ რუსთავიორმა დაირქვა გამარჯვებული ხალხის ტელევიზია. ეს მერე როცა გაიმარჯვეს, მანამდე. მაგრამ ნახე როგორ არის სახელი დაირქვა უკვე ღია და თქვა რომ მე გავიმარჯვე. ანუ ღიად თქვა რომ მე ვიბრძოლე ამისთვის და მე გავიმარჯვე, მე მხარე ვიყავი. როდესაც შენ გამარჯვებული ხალხის ტელევიზიას ერთხმა, იქვე ამბობ რომ შენ მხარე ხარ. ჩემი აზრით, როდესაც მედია გჭირდება პროპაგანდისტვის, ან მე ზოგადად არ ვიცი ამ ქვეყანაში მედია სივრცე, რომელიც შექმნეს იმიტომ რომ რაღაცნაირად, იმიტომ რომ ყოველთვის მედია შექმნის უკან мотиваცია იყო პოლიტიკური. იმიტომ ამას ქმნიდა ან ფინანსურად ძლიერი ტიპი, რომელსაც პოლიტიკური мотиваცია იყო, ან ქმნიდა ისეთი ტიპი, რომელიც იყო ნიჭიერი და მე ამას პოლიტიკურ იარაღად იყენებდა, ან თუნდაც ფინანსური სარგებლის თვალსაზრისით იყენებდა. ხა მე მახსოვს, მიუხედავად იმისა, რომ ის რუსთავიორი ჩემთვის იყო ისეთი, რომელიც დარჩა ძალიან სადღაც მაღლა და იქამდე ვერავინ ვერ ავიდა, რაღაც ტიპის სტანდარტებით, მიუხედავად მაგისა, ჩვენ გვახსოვს ის პერიოდები, ასლანაბაშიძეზე რომ მუშაობდა, ხო? ეს ხო აბსოლუტურად კომერციული იყო მაშინ, იმ დროს, როდესაც ასლანაბაშიძე მუშაობდა რასთვის? ეხმარებოდა თუ საწინააღმდეგო? პირიქით, ეხმარებოდა. ჩემი აზრით მიშაზე მუშაობა იყო რაღაცა იძულებით, ანუ როგორი რაღაცა იცი, რომ სხვა გზა აღარ იყო, იმიტომ რომ მისი რეიტინგმა განსაზღვრა და მისმა პოპულარობამ, თორე ყველა სხვა პოლიტიკოს მიმართ უფრო მეტად ლოიალურები იყვნენ პირობითად, ვიდრე მიშას მიმართ. მიშას მიმართ ყველაზე ნაკლებად იგრძნობოდა ეროსის მხრიდან რაღაცა ტიპის სიმპათიები. უბრალოდ ბოლოს სხვა გზა აღარ იყო, ანუ ეგ იყო, რაზეც უნდა ემუშავათ, თუ მოგება უნდა და გამარჯვება თუ უნდა მიიღოთ. რაც შეეხება როგორ მივიდა ის შევარდნაძის დროს ჩვენი ჯერ ეს დავიწყოთ იქიდან რომ ტიპები ვიყავით რომლებიც მიდოდით ყველანაირ რისკზე იმიტომ რომ რუსთავიორში მუშაობდით ტიპები და მე მათ შორის ვიყავ ერთ-ერთი რომელიც უპირისპირდებოდით კანონიერ ქურდებს შევარდნაძის დროს სახელობითად სახელებით და გვარებით ვაკეთებდით მასზე გამოძიებას, მათზე გამოძიებას. ეს არ იყო მაშინ მარტივი ამბავი, ეს არის 2001-2000 წლები, როდესაც აბსოლუტურად ქურდულია ეს ქვეყანა, ანუ ციხეც ქურდულია, ქუჩაც ქურდულია, პოლიტიკაც ქურდულია და ზეწრებით გამოყავდათ ქურდები შინაგან საქმეთა მინისტრებს და აპარებდნენ, ანუ სტრუქტურების ყველაფერი ქურდული იყო და ამ დროს რაღაცნაირად ასევე რაღაც ეროსის და დვალის ნიჭი გადიოდა იმაზე, რომ პოულობდნენ სწორ ადამიანებს, რომლებიც მიდიოდნენ ყველანაირ რისკზე. პერსონალურ რისკებზე მიდიოდნენ, იმიტომ შენ ოჯახი ყავს მე წყალტურში დავიბადე, გავიზარდე. ანუ ძალიან მარტივია. ჩემთან მოსასვლელი გზა ეპოვათ ამ ხალხს. მამის მხრიდან, ჩემი ძმის მხრიდან ხო ხვდები რას გიხსნა, შენ მაინც მიდიხარ ამ რისკებზე, რომ სახელებით და გვარებით უპირისპირდები ვიღაც ტიპებს. ეხლა მეთან ეს ხდება პოპულარობისთვის თუ ესეც შეკვეთის ნაწილია? არ იყო აშოკ. ეს იყო იმისთვის, რომ ჩვენ მართლა ვფიქრობდით, რომ ამის წინააღმდეგ უნდა გვებრძოლა. და მე მართლა ვფიქრობდი, რომ სწორს ვაკეთებდით მაშინ. აი მაგალითად სიტყვაზე შევარდნაძის დროს, რომ ქურდი საუნაში გაყავდათ და ჩვენ ამას შემთხვევით ვიგებდით, ანუ ციხიდან. ჩვენ ვფიქრობდით, რომ ეს მართლა უნდა გაგვიშუქებინა და ეს პრობლემა იყო. ანუ ჩვენ ვიყავით ობიექტურად გულწრფელი ტიპები ვიყავით, რომლებიც მართლა სხვანაირად ვერ იზამ. ან უნდა გქონდეს мотиваცია ფინანსური, რაც მაშინ ფიზიკურად ვერ იარსებებდა, ისეთი დრო იყო, არ არსებობდა, აი ხელფასები, აი ფიზიკური, ფინანსური мотиваცია ვერ იარსებობდა 2001 წლებში, რომ შენ ხელფასის გამო. ანუ ეს იყო იდეა, რომ რუსთავიორში გემუშავა და მოგწონდა შენი თავი ამ როლში. მე მომწონდა შენი თავი ამ როლში, როდესაც სამყაროს წინააღმდეგ ვიბრძოდი. ეხლა მე ამ ფაქტებს იმიტომ ვიხსენებ, რომ მე კრიმინალზე ვმუშაობდი და მე ამ თემებთან მქონდა შეხება. ეხლა იგივე ეკასარია გეტყვის, რომ აი მაგალითად რო უპირისპირდებოდა რაღაც კორუფციას, ეს მისი მხრიდან იყო რისკი. ან ვიღაცა რო გეტყვის, რომ მაგრამ იმდროინდელი რუსთავიორი რა ფორმითაც, რა შინაარსითაც ახერხებდა მუშაობას, მედია თავისუფლება დღევანდელი გადასახედიდან იყო 10-დან 8. 10-დან 8 ნახევარი. ბარემ ჩაგიკითხები ერთ რაღაცას. დღეს რატო არ არიან შენი აზრით აი შენნაირი ჟურნალისტები, როგორიც შენ იყავი ახალგაზრდობაში და კიდე სხვა ადამიანები იყვნენ რუსთავიორში, რომელიც კონკრეტული მიმართულებით კონკრეტული რაღაცა ფულის შოვნის მიზნის გარეშე კონკრეტულად იბრძოდნენ ისე რომ საკუთარი რაღაცა რეპუტაცია იქნებოდა თუ ჯანმრთელობა თუ რაც იქნებოდა რისკის ქვეშ დაეყენებინა. არიან მე დარწმუნებული მე ვერ ვიტყვი რა არ არიან, არ ვიქნები სამართლიანი რო თქვა რომ არ არიან, მაგრამ ახლა ნახე რა ხდება, მე რა წყვეტა გვაქვს ჩვენ. მე მივედით ვარდების რევოლუციამდე, სადაც ჩვენ გავხდით ღიად მხარე და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ თუ ამ ბრძოლაში ხარ, რა ბრძოლაშიც ვიყავით 2003-ში. მერე 2006-ში და შენ წარმოადგენ მხარეს და ახლა რა ბრძოლაშიც არიან მაგალითად იმედის თანამშრომლები რა. ან უნდა თქვა, რომ ხო მე ამ მხარეს ვარ, ან უნდა გაიწიო.
ჩემი აზრით, ჩვენი მთავარი შეცდომა ის იყო, რომ 2003 წლის შემდეგ, რომ დავრჩით სახელმწიფო მედიაში. და ეს რუსთავი იყო სახელმწიფო მედია. და თან გვინდოდა, თან ვიბრძოდით და თან მედია სტანდარტი გვინდოდა და თან ვერ ვიყავით და თან არ ვიყავით. ანუ ჩვენ არ გვეყო ერთი ადგილი, რო გვეთქო, რომ ხო, ჩვენ აქ ვართ. აი როგორც 2003 წელს მოვახერხეთ, რო ვთქვით, რომ ხომ მე ვარ აქ, მე შენ გებრძვი და სახეს აგახევ. რევოლუციას მოგიწყობ. ჩვენ ზუსტად იგივენაირად უნდა დავრჩენილიყავით, თუ გადავწყვიტეთ, რომ სახელმწიფო მედიაში გვემუშავა, აი მაგალითად მიხედოთ იმისა, რომ ნანა ლეჟავასთან საერთოდ არ მაქვს მეგობრული ურთიერთობები მე. მაგრამ ნანა ლეჟავამ თქვა, რომ არ მინდა ძმაო სახელმწიფო მედიაში მუშაობა და წავიდა საგამოძიებო ჟურნალისტიკა აკეთა და მე მას როგორც ადამიანს პატივს ვცემ. და წავიდა, მიშას ებრძოდა და მე გინდა იმედში ემუშავა და სადაც გინდა ემუშავა, ანუ თან მიმდევრული იყო პოზიციებში. მე იმ ხალხის არ მესმის მიშასთან იმუშავა 2012 წლამდე ჩემზე ახლოს იყვნენ, ჩემზე სანდოები იყვნენ, იმიტომ რომ კარგი მონები აღმოჩნდნენ და დღეს იმ რუსთავი ორში არიან, ან იმედში არიან. ანუ მე ამ ხალხთან მაქვს კონფლიქტი. თორე პირობითად ის ადამიანები, რომლებიც განუდგნენ იმ რეალობას და წავიდნენ, რავი, ზოგმა საგამოძიებო ჟურნალისტიკა აკეთა, ზოგი სადღაც ხოლგან წავიდა, ხო, ოკეია, კაც არ უნდათ ემუშავათ იმ რუსთავი ორში და ოკეია, რომ გავიდნენ. ანუ თამაშიდან ჟურნალისტობა უნდათ და არა მთავრობის წევრობა. ხო, ზუსტად, ან ვიღაცას ახლა პირადად მაგალითად ვანუარევასებოდა, მაგრად და აქ ამის ბრძოლის სივრცე აღარ ქონდა ვანოს წინააღმდეგ და წავიდა თავისი გააკეთა. და მე წავიდა და ბოლომდე დარჩა თავის პოზიციას. რაც შეეხება, ანუ რისი ახსნავია, იცი, სწორია პოზიცია, ანუ უნდა ჩამოყალიბდე. სათხარ, რა ბრძოლაში ხარ, ანუ ჩვენთან გვინდოდა რომ თან ვამბობდით რომ სახელმწიფო მედიაში მუშაობთ და თან ვამბობდით რომ აი არასწორია. ხო, მედია სტანდარტი უნდა დავიცვათ. წესიერად ელაპარაკეთ ჩვენს კოლეგებს, ანუ იმედიდან, ანუ შენ თუ ამბობ რომ ბადრი პატარკაციშვილი ქვეყანას გიქცევს, რუსთავი 2-დან თუ შენ ამ რეპორტაჟს მიკეთებ, რომ ბადრი პატარკაციშვილი არის რუსი, ქურდების ძმაკაცი, რაღაცნაირი ძველი ბიჭი, რომელიც გიყირავებს ქვეყანას, მე არ უნდა გადაეფარო ბადრი პატარკაციშვილს, როცა მას მიადგებიან. ანუ ჩემი აზრით შეცდომა იგი იყო, რომ მაშინ ვერ ჩამოვყალიბდით ჩვენ რა გვინდოდა, აი თან იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით იმ რუსთავი ორი შექმნილი ტიპები, რომლებიც ტიპები ვიყავით მეომრები და ვფიქრობთ რაღაცა პერსონალური ეგოების ტიპები ვიყავით და გვეგონა ყველას რომ თანაც გაიმარჯვეს. ზუსტად და თან გვეგონა რომ თითოეულ ჩვენგანს გვეგონა რომ ის რევოლუცია მიშამ კი არა და ჟვანიამ კი არა და ბურჯანაძემ კი არა, ჩვენ მოვაწყეთ, ანუ ეს განცდა გაგვიჩინა ეროსიმ, ეს ეროსის ქონდა ეგ უნარი, რომ შენი თავი გეგრძნო ძალიან იმაზე დიდ ტიპად, ვიდრე სინამდვილეში იყავი. რაღაცა ედუარდ შევარდნაძის ტიპებს რო ვუვარდებოდი, ჩვენი ეშინოდათ გარბოდნენ, პოლიციის უფროსებიც გარბოდნენ, მინისტრებიც გარბოდნენ, სადაც მივიდოდით, ყველას ჩვენი ეშინოდა და რაღაცა დაბიჯერეთ, რომ ვიყავით ისეთი მეომრები, რომლებსაც ჰქონდათ უფლება, რომ აი თან გვებრძოლა, თან ამ ხმლით მუდმივად ყოფილიყო, ამ ხმლით დავრჩით სახელმწიფო ტელევიზიაში. ანუ ნაციონალური მოძრაობის მიერ კონტროლება ტელევიზიაში, ანუ არ ხდება ეგრე ან ხმალი დადე და გაყევი იმ პოლიტიკას. სინამდვილეში ამ გადასახედიდან რომ ვუყურებ, ანუ რატო გამოსდით ამათ მედია პროპაგანდა უფრო სწორად, კარგად და თანმიმდევრულად ვიდრე გამოდიოდათ ნაცებს? იმიტომ რომ ნაცები სჭირდებოდათ ჩვენი დარწმუნება. მე მაგალითად ერთი პერიოდი მუშაობდი ტელეკომპანიაში, ზოგადად არ მიყვარს ამაზე ლაპარაკი, რომ მე მაგარი ტიპი ვიყავით რაღაცა, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ ჩემი გავლენების ტიპი, რომელიც ვიყავი ყველას მეგობარი, პერსონალური მეგობარი, ჩემი მეგობარი 2003 წელს არ დაწყებოდა ხა. ზურა ადეიშულთან, თუნდაც დათოსთან, ეს იწყებოდა 2001-2 ჩვენ ბრძოლაში დავმეგობრდით. ოპოზიციიდან დავმეგობრდით. აი, როგორ გითხრა, ნული და რო ვიწყებდნენ და საწვავის ფეფული რომ არ ქონდათ და აი ნუ ყმარელი, ანუ მე მეძახდნენ ყმარელ ჟურნალისტს. ოღონდ ყმარელი კი არ ვიყავი, იმდენად შესული ვიყავი მათ აქციებში, რომ სინამდვილე ჟურნალისტი ვიყავი, მაგრამ ყველას ყმარელი ვეგონე. 24 საათი იმდენად ყველაფერს ჩართული ვიყავი, რასაც აკეთებდნენ. შესაბამისად ამ ბრძოლაში რაღაც ამ ერთ ამბავში რომ მეგობრდები, მე სხვა მჭიდრო კავშირი გაქვს რა, როცა ეს შენი მეგობრობა იქ დროიდან კი არ მოდის, როცა ის კარგად არის, ამ დროს იმ დროიდან, როდესაც ის არ არის კარგად და აბსოლუტურად არანაირი პერსპექტივის მქონე არ არის რა. წარმოიდგინეთ, ჩემი ამ კონტაქტების, ამ ურთიერთობების ადამიანი არასოდეს არ ვიყავი საინფორმაციო სამსახურის უფროსი რუსთავი ორში. არც ერთ მაღალ პოზიციაზე. იმიტომ რომ ძალიან რთული სამართავი ტიპი ვიყავი. ანუ მაგალითად მედია კურატორები ამბობდნენ რომ გლის რა, უნდა უმტკიცო რომ შენ მართალი ხარ რა და ბევრი დრო მიაქვს. და შესაბამისად წარმოიდგინე, როცა მიშას მეგობარი ხარ, პერსონალური მეგობარი ხარ, გენდობა რა, მასთან ერთად ბევრი ბრძოლა გაიარე და გვერდით იდექი როგორც ერთგული ჯარისკაცი. ანუ ზურას მეგობარი ხარ, დათოს მეგობარი ხარ და შესაბამისად გიგის მეგობარი ხარ და არასოდეს ტიპებმა ეგ საჭე ხელში არ მომცეს. რომ სადღაც იქ ყოფილიყავი,
გინდოდა ისე საჭე? არასწორი იქნებოდა რომ მეთქვა რომ მინდოდა, მაგრამ ძალიან საინტერესო ფენომენი იყო. ერთხელ დამნიშნა საინფორმაციო პროდიუსერად, მთავარ პროდიუსერად და ზუსტად ორ თვეში თქვეს რომ ანუ ძალიან ბევრი დრო მიაქვს რა, ტვინს ჭამს რა და იმ ბევრი დრო მიაქვს და მაგასთან კამაც არ გვინდა მაგ. მოდი დავნიშნოთ ისეთი, ვინც მარტივად შეასრულოს. ზუსტად რა ურეკავდა 5 წუთში აკეთებს და 1 საათი არ უნდა უმტკიცო რომ შენ მართალი ხარ. ჩვენი საგამოძიებო რეპორტაჟები იყო ესეთ კომახიძე, ვახო ერქვა მგონი მე ნაცები ქოცებში წავიდა. ჩვენი საგამოძიებო რეპორტაჟები მიქონდა თავის გამოძიებაში, ანუ ჩემი ბაზაგაშვილის ჩართვა მე რომ ეძახდნენ პროპაგანდის დღევანდელი ტიპები, რომლებიც დღეს წარმოადგენენ საქართველოს ცნებას. პროპაგანდის რომ ეძახდნენ და მედია სტანდარტებს არ ღვევრო, რა თქმა უნდა ვარ ღვევდით მედია სტანდარტებს. ამ გადასახედიდან არაფერსაც აღარ ვარ ღვევდით, ანუ დღეს რომ უყურებ მედმა რა სტანდარტი შექმნა. მე მგონი საერთოდ არ არსებობს მედია სტანდარტი. ხო, მეც თუ ჩვენ თავიდან რაც ჩვენ დაიწყებ ჟელობა რომ მედია არის არა და მასში ფულს იხდის პოლიტიკური მოთამაშეები და არა პირობითად რაღაცა სხვა კონსტრუქცია. ამ შემთხვევაში მედია სტანდარტი რა შუაშია? მედია სტანდარტი ის არის, რასაც პოლიტიკური მოთამაშე უკვეთავს. ხო. და იქ უკვე არის რომ ვის ამდენი სინდისი აქ ან რა მიაჩნია სწორად. ხო, შენ პერსონალურ ამბავზე გადის. აბსოლუტურად გეთახვენ. და შესაბამისად მოკლედ მაშინ იყო ეს ამბავი რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ჩვენი პრობლემა იყო ის რომ ჩვენ დავრჩით თან აი მე მახსოვს ჩვენ როგორი აჯანყება მოვახდინეთ რომ ტელეკომპანია რუსთავიორში ყოფილიყო პირდაპირ ეთერი 7 ნოემბრის და 7 ნოემბრის ამბავი ტელეკომპანია იმედში რომ შევიდნენ მოგვიანებით პირდაპირ ეთერში უყურებდა ხალხი რუსთავიორში რუსთავიორის ეთერში ეხლა წარმოიდგინე დღეს რომ იმედვა მსგავსი რამ გააკეთოს შესაძლოა ამათი ძალა ამათი იარაღი არის ის რომ ამათმა იპოვეს კარგი მონები თავის დროზე ნაცებს ჩვენ ყველა უნდა გავეშვით სამსახურიდან უნდა ეთქვათ რომ თქვენი მისია შეასრულეთ ხალხო. თქვენ არ ხართ გამარჯვებული ტელევიზიის ხალხი? ან ხართ და კარგად იყავით, სადღაც იცხოვრეთ კარგად და მოდი ჩვენ ნულიდან დავიწყებთ, როგორც ახლა ამათმა გააკეთეს, აი არსაიდან უყანო ხარ არც ერთი ჟურნალისტური ბექგრაუნდიც არ არის და მაგდა ანიკაშვილია ჟურნალისტური ბექგრაუნდის, რომელიც მე ვიცი როგორც მიშა სატელიტური პარტიის ერთ-ერთი წარმომადგენელი. ანუ 2012 წლამდე მაგდა ანიკაშვილის мотиваცია ზუსტად რომ მიშას რომ ქულები დაეწერა, მიშას რომ ეთამაშა ის რომ ოპოზიცია ყავდა პარლამენტში. აი ამის ტირაჟირებისთვის მაგდა ანიკაშვილს იყენებდა, მაგრამ მაგდას мотиваცია იყო კაი ცხოვრება. ფინანსური мотиваცია ჰქონდა, რაც მაგალითად პირობითად მე არასოდეს არ მქონია და მაგდა დღეს მე მეძახის არასწორ ნაცს. და მაგდა დღეს მეუბნება რომ მე ვდგევარ არასწორ მხარეს. როცა მე ჩემი გვერდით ყოფნა ყოველთვის ანუ ბოლომდე დავრჩი. ტიპებთან რომლებიც არაფრის გარეშე დარჩა და მე მათთან მებრძოლად, მიშას თან მებრძოლად დავრჩი ბოლომდე, ამ წუთამდე მისთან მებრძოლი, ანუ ჩემი мотиваცია იყო ძალიან გულწრფელი ყოველთვის და რაღაცა იდეასთან უფრო მეტად კავშირში ვიდრე ჩემს ჯიბესთან და მაგდას мотиваცია იყო ყოველთვის კავშირში მის ჯიბესთან და მე მეუბნება დღეს რომ არასწორ მხარეს ვდგავარ, მაგდა ანიკაშვილი, რომელიც იყო ნაციონალური მოძრაობის ლეგვის ფოთოლი. თავის დროზე, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ოპოზიცია ყოლოდა პარლამენტში. მოდი და მედია სტანდარტზე მელაპარაკებენ. რადგანაც ამას ჟურნალისტებს ვილაპარაკობთ, რას ნიშნავს ჟურნალისტური სოლიდარობა და რას ნიშნავდა სხვადასხვა დროს? მაშინ ასე ზოგად შეკითხვას დაგისვა. ჩვენ გვჯერა, რომ თითოეული მოსწავლე, რომელიც ჩვენ კარში შემოვა, გენიოსია, რომელმაც უნდა იპოვოს მის შინაგანი მოწოდება და სამყარო უკეთესობისკენ შეცვალოს. ჩვენ გვჯერა, რომ ფიქრის გამომწვევი კითხვების დასმა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სწორი პასუხების დაზებირება. და ჩვენ გვჯერა, რომ მკაფიო აზროვნებას სწორ გადაწყვეტილებამდე მივყავართ. სწორი გადაწყვეტილებები ქმნის ჯანსაღ ჩვევებს, ჯანსაღი ჩვევები აყალბებს ხასიათს, ხოლო ხასიათი განსაზღვრავს ბედისწერას. ამერიკული სკოლა, რომელსაც მართავენ ბავშვები. იმიტომ რომ მე ვახსოვს რომ ჟურნალისტები სხვა პარტიიდან რაღაც მომენტში ერთმანეთს სოლიდარობას უცხადებდნენ მაშინ როცა მთავრობა მათ წინააღმდეგ გილაშქრებდა. ესეთი რაღაცა ეპიზოდებად შეიძლება არა ისე სისტემატიზებულად როგორც შეიძლება შენიცოდე და ჩემს თავშიც არსებობს. მე ეს არასდროს არ მეგონა რეალური. მე სულ მეგონა რომელ ფაქტს გულისხმობ რომ გამახსენე? აი მაგას ზოგადად ესეთი ტერმინი არსებობდა ჟურნალისტური სოლიდარობა, ეს ხშირად გამოიხატება ტექნიკურ ამბავში, როდესაც მასალას აწვდიან ჟურნალისტები ერთმანეთს და მახსოვს რომ როდესაც სხვადასხვა ტელევიზიას ავიწრო მაშინაც იყო ამის გამოვლენებები, ვიღაცას ხარს უჭერდა, ამბობდა რომ ეს ასე არ შეიძლება, ასე შემდეგ. მიშას პერიოდში ყოფილა ბევრი ესეთი წინააღმდეგობები, ხან მაესტროს წინააღმდეგი, ხან იმედთან, მაგრამ აი რაღაცა მორალი ხო იდგა ამის უკან. დღეს შეიძლება ყველაზე ნაკლებად, დღეს უკვე გასაგებია რომ მე ამის მებრძოლი ვარ, ჩვენ რაღაცა სოლიდარობა ადამიანური შეიძლება ყავას ერთად ვსვამთ, მაგრამ პროფესიულ ნაწილში გამწყდარია ეს ტიპი ასეთი ტიპის ურთიერთობა. ხო, დღეს მტრები ვართ. მე ამ სახას დავარქვი, ხა ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტი ჩემი ჩხრეკის დროს სახლში ქვემოთ როგორც იქცეოდა, ანუ მტერი მოვიდა ჩემთან.
ის არ ყოფილა ჟურნალისტი, გასაშუქებათაც არ მოვიდა. მოვიდა მტერი. ჩვენი ზოგ მებრძოლს უჭირავს პისტოლეტი და რაღაცა. ხო, სხვა იარაღით ამას უჭირავს მიკროფონი პირობით. ჩემი პერსონალური мотиваცია იყო ჩემი იცი რა, რომ ჩემი როგორ მინდა რომ ძალიან მოკლედ მე მომწონს ამ გადაცემის სტანდარტი და შენი ფორმატი რომ ხარ ძალიან გულწრფელი და მინდა რომ მეც ეგ სტანდარტი დავდო ახლა აქ. ამიტომ შევეცდები რომ სწორად აგიხსნა. მე მინდოდა რომ კაი ტიპი ყოფილიყო. ანუ მე ამით ხელმძღვანელობდი რა რომ განსაკუთრებით ინფორმაციასაც ყველა მიცოდა ჩემი წრე, ჩემი სამეგობრო და მე მათთვის იმ დროს ვიყავი მაშინაც ნაცების ტიპი ვიყავი. მაშინ მე მინდოდა რომ არ მომეწონებოდა საკუთარი თავი ისე რომ არ მექნა. მართლა ვერ წარმოგიდგენია ჩვენ როგორი აჯანყება გქონდა რუსთავი ორში და ჩვენ ვთქვით მაშინ რომ ჩვენ აქედან წავალთ. და ხო იცი შენს ბრუტუს აი ყველამ ვთქვით მაშინ. იმათმაც კი რომლებიც დღეს ტელეკომპანია რუსთავი ორში მუშაობენ და ახლა უკვე ნაცარბს აპრავებენ. მათმაც კი მაშინ იბრძოლეს და მე ვიქნები ახლა უსამართლო რომ ეს არ ვთქვა. დღეს რომ ტელეკომპანია რუსთავი ორს საინფორმაციო წარმოადგენენ უთავმოყარეოდ და უსირცხვილოდ ისინი მაშინ იბრძოდნენ იმისთვის რომ პირობითად ჩვენ სოლიდარულები ყოფილიყავით ტელეკომპანია იმედის თანამშრომლებს ხეთ ჩვენ განცხადება გავავრცელეთ და ამას ყველამ ხელი მოვაწერეთ და ეს მაშინ არ იყო მარტივი იმიტომ რომ მაშინ ტელეკომპანია იმეც კი არ ებრძოდა ნაციონალური მოძრაობა ბადრი პატარკაციშვილს ებრძოდა და ეს იყო ძალიან ძლიერი ანუ ბადრი პატარკაციშვილი იყო იმდენად ძლიერი პერსონა თუ არ ვიცი რა რომ მის პირობებში ბიძინა ივანიშვილიც კი სინათლის შუქზე გამოსვლას ვერ ბედავდა ანუ ბადრი სანამ არ გაქრა როგორც ფიგურა ბიძინა ივანიშვილი თამაში ვერ შევიდა ცოტა უკან დავბრუნდეთ ხო ვარდების რევოლუცია როგორ ხდება შენით ჟურნალისტის თვალით ნანახი რომელიც ამას აშუქებდა წინა ფრონტზე იყო ესე რომ ვთქვათ იმის თვალით აღწერილი ვარდების რევოლუცია მაინტერესებს და პოლიტიკოსების თვალით აღწერილი ვარდების რევოლუცია ბევრი მომისმენია მაგრამ აი ჟურნალისტის თვალით აღწერილი რა ხდებოდა იმ დროს ქუჩებში როგორ დაიწყო ტალღის აზვირთება ესე რომ ვთქვათ და რა იყო როდის დადგა ის გარდამტეხი მომენტი როცა აი შენ მიხვდი რომ რევოლუცია ხდება სხვათა შორის მაშინ მიშა არაპოპულარული პოლიტიკოსი იყო იცი და მას დასცინოდნენ მას დასცინოდნენ ზუსტად იგივე რაღაცების გამო ხა მაშინ ჰალსტუკი არ იყო მაგრამ აი სიცილის გამო აი რაღაცა ამოვარდნილი არასტანდარტული ტიპაჟის გამო და მე მახსოვს მაშინ ოღონდ მე ვამბობ რაღაცას პოლიტიკური ელიტა და რაღაცნაირი შიდა წრე ამ ტიპებისთვის მიუღებელი იყო მიშა კიდე ანუ უბრალოდ ბოლოს ტალღა მოიტანა ეს იმიტომ რომ მიშა იყო სინამდვილეში ტიპი რომელიც იყო რეგიონების ტიპი მასე იყო ასევე მიმაგრებული ჟურნალისტი რომელსაც მიშა ევასებოდა აქეთ იყო ნინო ბურჯანაძის ფაქტორი რომელსაც ტელეკომპანია რუსთავი ოპოზიციური მედია ზოგადად მე მზეცხო გაჩნდა აქტიურად მუშაობდნენ და ჟვანია ყველაზე ნაკლებად პოპულარული იყო ამ სამ ლიდერს შორის რატომ იყო ყველაზე ნაკლებად პოპულარული ამას ხონდა ალბათ ყველაზე ჭკვიანი ადამიანი ამ სამეულში ყველაზე ჭკვიანი ადამიანი გარდა მაშინ რაღაცნაირი ეს ჩვენი მიდგომები რაღაც არასწორად აგორებული შვანიას კი არა რომ აი პირობითად რა ანტიპიარი იყო მის წინააღმდეგ რომ იყოს ომეხი პირობითად მიშასაც კი სააკიანს ეძახდნენ ანუ რას უგორებდნენ წინააღმდეგ და რას მაშინ რას ვერ უმკლავდებოდი დღეს რაც ცუდ ტონად ითვლება და სოციმედიაში რა აზრიც ვერ იარსებებს იმიტომ რომ ზუსტად ნახევარსაათი იარსებებს ეგაზე არც კი რამდენიმე წუთი მაშინ არავინ დამცველი არ იყო მეორე მხარის ხო ხვდები და ალბათ რაღაცნაირად სხვა ჟვანია იყო მაინც უფრო თბილისის ტიპი და მისი წრეც იყო თბილისი, პოეტები, მწერლები, თუმცა მათ გარეშეც რევოლუცია არ გამოვიდა და რაღაცნაირად ამ სამი ადამიანის მიქსი იყო სწორი რევოლუციის ფორმატისთვის. ცალ-ცალკე ვერც ერთი რევოლუციას ვერ მოახდენდა, ვერც მიშა მარტო წალინჯიხის ავტობუსით, ვერც ნინო ბურჯანაძე თავისი რაღაცნაირი კლანური გავლენებით და ვერც ჟვანია თავისი ამ მწერლებით, პოეტებით და მათი უფრო ინტელიგენციით, რომელიც ძირითადად ნაწილი მაინც იქ ჟვანიასთვის იყო მისული რუსთაველზე. ჩვენ სინამდვილეში რატო დავიჯერეთ რომ ჩვენი აგორებული იყო იმიტომ რომ ეს ტიპები ხო ფრონტზე წინხაზე ხო მარტო მიშა იყო გამოსული ეს რეგიონებში დადიოდა კორუფციას წინააღმდეგ ებრძოდა და შემდეგ უკვე მოგვიანებით ჟვანია შეუერთდა ჩვენ იმიტომ დავიჯერეთ რომ სინამდვილეში ტელეკომპანია რუსთავი ორი იბრძოდა ამ ყველაფერს ამის საჩვენებლად ამის ტირაჟირებისთვის ამის რეპორტაჟებისთვის და იცი როგორ გვეთანამშრომლებოდა ყველა დარღვეული მორღვეული სტრუქტურა შევარდნაძის ანუ ინფორმაციას ვიღებდით ჩინაგან საქმეთა სამინისტროდან ციხეებიდან თანამშრომლებიდან მინისტრის მოადგილეებიდან ანუ ისეთი მორღვეული სისტემა ჰქონდა უკვე შევარდნაძეს რომ ერთმანეთზე ინფორმაციას უკვე დაპირისპირებული ტიპები ხახადარ გამაძე იყო დაპირისპირებული მეორე კლანთან და ძალიან მარტივი იყო მაშინ ბრძოლაც და ძალიან მარტივი იყო მაშინ ოპოზიციაში ყოფნა დღეს არ არის ეგეთი მარტივი ინფორმაციის მოპოვება დღეს აბსოლუტურად დახურული სტრუქტურებია და დღეს ესე მარტივად ვერ შეაღწევ თუ აქაც იგივე ვიღაცა პერსონა მეორეს არ ებრძვის თუმცა უფრო ნაკლებად ცდილობს ვინმე შეღწევასაც.
ჩემი დაკვირვებით. თითქოს ყველა შეეგუა იმას, რომ ინფორმაცია არ მოიპოვება და არ არსებობს ინფორმაციის მოპოვების ისეთი ფორმები, რაც მედიაში იმ პერიოდში ცნობილი იყო. აი შენ წინა შეკითხვას უნდა დაუბრუნდე, რომელზეც არ ვუპასუხე, კი რა დამავიწყდა. სტანდარტები შეიცვალა იაკო. ტელეკომპანია რუსთავი 2-ის პიკში ყოფნის დროს მედია მფლობელები სხვა სტანდარტებით, სხვა მისიებით ზრდიდნენ ჟურნალისტებს. შემდეგ უკვე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს წამოვიდა ის, რომ უნდა გეჩვენებინა ბევრი აღმშენებლობა, ბევრი პოზიტივი, წინ უნდა წამოგეწია აბსოლუტურად სხვა რაღაცები. სამთავრობო მედია სხვა ამოცანა აქვს. ხო, აბსოლუტურად სხვა ამოცანა აქვს. აი იმ პერიოდმაც გაზარდა ახალი ტიპის ჟურნალისტები. ჩვენ რაღაცა შემორჩენილი დინოზავრები ვართ რამდენიმე იქედან რა ქვია წინაცხოვრებიდან სინამდვილეში ხო ყველა თითქმის გაქრა და ვინც იქედან შემორჩა მე პირიქით გონია რომ ზუსტად იგივე ხალხია ვინ შინაარსობრივად ვინ აი შეხედე წინ ვინ დგას წინა ხაზზე ვინც დგას არც ერთი ნაციონალური მოძრაობის დროს არ შექმნა შენ თუ არ გულისხმობ ეხა პერსონებს რომლებსაც თავისი პერსონალური გადაცემა აქვს და ეხა წარმოიდგინე მე ჩემ გადაცემას დავარქვენ ან უკვე შოუ ეხა ამაზე მეტი სუბიექტური რა უნდა იყოს ან ეხა ინგა გრიგოლიაზე რომელსაც პერსონალურად ჩამოყალიბე საინფორმაციო გამოშვებაში ვის ხედავ იმ დროინდელს მაინც ახალი სტანდარტებით შექმნილი ტიპები არიან რომლებსაც მოკლედ კარებს რომ მიუკეტავ ფანჯრიდან არ შემოვლენ იმიტომ რომ ისინი გაიზარდნენ იმ სტანდარტებში რომ კარები უნდა გაეღოთ ინფორმაცია რომ მიეღოთ იმიტომ რომ სამთავრობო მედიამ გაზარდა ისინი და სამთავრობო მედია მაგ სტანდარტს გთავაზობს რომ შენ კარებიდან უნდა შემოხვიდე და ჩვენ გავიზარდეთ ისე რომ გვეუბნებოდნენ რომ კარებს თუ არ გაგიღებენ ფანჯრიდან შეუვარდი ან ფეხი დაუდე კარებში და ეს მოსულა და დღეს გეუბნები რომ შენ თუ ესე იქცევი არასწორი ტიპი ხარ რა არ ყვევ მედია სტანდარტს და ნოდარ მელაძე არის ერთადერთი რომელიც ნიუს ქმნის ძველი შემორჩენილი ოღონდ ხო, ზეში დაიბადა ნოდარი და ის მზე ოპოზიციური იყო მაშინ და მისი მედია სტანდარტი არის მაინც ეგეთი, მსგავსი ძველთან რა. ეხლა ჩვენ აქ არ ვსაუბრობთ იმაზე პირობითად პოლიტიკური მოტივა ვინ არის მფლობელი, ამაზე არ გელაპარაკებ. მე გელაპარაკები წმინდა როგორ მოქმედებს. ზუსტად იგივე ჟანრში და იგივე სტილში. მაგალითად იმედს აბსოლუტურად სხვა მოქმედების იმედი სამთავრობო მედია და სამთავრობო მედია შემთხვევაში ზუსტად ის წესი მოქმედებს, რასაც ჩვენ წეგან შეიძლება. რომ კარი გამოგიღებენ, ისაც კარს გამოგიღებენ, კაცო, როცა იცი რომ იმედი ჟურნალისტი ხარ, არავინ საფრთხეს შენგან ვერ ხედავს, კარს გაგიღებენ, ფანჯრიდან რატომ უნდა შეძრე? ზუსტად. და ამ სტანდარტით იზრდები და მე ფანჯრიდან ვეღარ შეძრები შენ ხვალს. რო დაუბრუნდეთ ვარდების რევოლუციას, აი ვარდების რევოლუციის ეპიზოდები მაინტერესებს და შენ როდის დაიჯერე რომ რევოლუცია ხდება, იმიტომ რომ მე თავიდან მახსოვს როცა დაიწყო ეს პროცესები, არავის არ ჯეროდა რევოლუცია. ბოლო წუთამდე არ დავიჯერე მე ვარდების რევოლუცია რა ხდებოდა, ამიტომ სიგიჟე იყო, იმიტომ რომ ეს იმდენად როგორი პროცესები იყო, იცი, ერთ დღეს იყო რაღაცა ძალიან მაღალ ძაბუაზე, მეორე დღეს თითქოს არაფერი არ იყო და სინამდვილეში ძალიან ცოტა ხალხი იდგა გარეთ, როდესაც ვარდების რევოლუცია მოხდა. ჩვენ მაშინ გვქონდა მორიგეობა პარლამენტში ვიძინებდით. ჩვენ პარლამენტში ცხოვრობდით ჟურნალისტები, არ გამოვდიოდით იქიდან. გავასრულებლება არ გქონდა, იმიტომ რომ მაშინ ყველაფერი ხდებოდა და ურდღიანი გათანებები გქონდა. ანუ შედიოდი ორშაბათს, გამოდიოდი ოთხშაბათს დილით, ოთხშაბათს დილით ვიღაცა განაცვლებდა. და პარალელურად დავსდევდით გაყალბებებს და ასე შემდეგ. მართლა ძალიან ისეთი მისია გქონდა რუსთავი 2-ს მაშინ. რაღაცა ყველაფერი თითქოს თავის თავზე აიღო და თითქოს ამის გარშე არაფერი არ გამოვიდოდა რა. ეს იყო ის იარაღი რომელიც თუ არ ეკნებოდა მაშინ ოპოზიციას, ვერაფერს ვერ იზამთრა. და ეროსი იყო ის ტიპი, რომელიც მონაწილეობას იღებდა ყველაფრის დაგეგმვაში. ანუ ის კი არ იყო, რომ ჩვენ ვინმე გვაწოდებდა, ანუ ეროსი იყო მაგიდასთან იჯდა ეროსი. და ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე იყო, სადაც იჯდა შვანია, ბურჯანაძე და შეიძლება ითქვას, რომ არა მარტო მოთამაშე იყო, არამედ რაღაცების შემქმნელი ტიპიც იყო. რაღაცების იქით კარნახობდა მათ. იმიტომ რომ ესენი ფიქრობდნენ, რომ მან იცოდა სწორად, თამაშს სწორად მიყვებოდა და ამიტომ რაღაცებში ძალიან მაღალი ნდობის მანდატი ჰქონდა. და ალბათ ყველაზე გვიან დავიჯერეთ ჩვენ, აი მართლა ალბათ, როდესაც გავიდა, როდესაც შევარდნაძემ თქვა რომ წავედი, ალბათ ბევრმა მაშინ დავიჯერეთ, რომ ეს მოხდა. მე მათ შორის ვიყავი რა, რომელმაც მაშინ დაიჯერა, რომ ეს ყველაფერი მე ძალიან პატარა ვიყავით, ან 21-22 წლის ვიყავი, ანუ ამ გადასახადთან ძალიან ახალ პატარა არასწორი სხვა ახალგაზრდა ვიყავი ძალიან. მოხდა ვარდების რევოლუცია და მახსოვს რომ მე მიხეილ სააკაშვილს და ეროსის შორის იდეალური ურთიერთობა არ გაგრძელებულა. ყოველ შემთხვევაში ბოლოს არ დამთავრებულა ეს იდეალურად, მე მახსოვს რომ ის ცნობილი საკომიტეტო მოსმენა თუ რაღაც, როდესაც ღიად ფაქტობრივად დაუბრუნდნენ ერთმანეთს და რა სითხოვდა გამარჯვებული ხალხის ტელევიზია გამარჯვებული პოლიტიკოსებისგან შენ დაკვირვებით და რა ვერ მიიღო მან და რა მიიღო? ჩემი აზრით, აი ხა წარმოიდგინე, ამას გეუბნები 21-22 წლის ადამიანი როგორ აღიქვამდა ამას. ეხლა რომ ეყურებინა რას დავინახავდი არ ვიცი. მაგრამ მაშინ მქონდა იმის განცდა, რომ ეროსი ფიქრობდა, რომ თავარი მოთამაშე იყო და ამაგიდასთან თავარ მოთამაშე უნდა დარჩენილიყო. კი, და უნდა დარჩენილიყო ასეთად.
მიშა მოვიდა 97-ით, ხო? პროცენტით 93-ით და მიშა ფიქრობდა, რომ თავარი მოთამაშე ის იყო, რომელსაც დღის წესრიგი უნდა შეადგინა თვითონ. პერსონალურად. ანუ და მათ შორის მედია დღის წესრიგი? მედია დღის წესრიგი ჯერ აქტუალური არ იყო. მედია დღის წესრიგი ანუ შეცვლა დაიწყო სადღაც წელიწად ნახევარი 2 წლის წინ. იმიტომ რომ ეროსიმ თქვა, რომ ჩვენ ახლა ტაიმაუტს ვიღებთ, არ ვიქნებით ოპოზიციური მედია, იმიტომ რომ ქვეყანაში არის საჭირო სხვა რეალობა, უნდა გადავეწყოთ და ჩვენ ცოტა ხანი კრიტიკულები არ ვიქნებით. ანუ ეს გადაწყვეტილება მიიღო ეროსიმ. ეს გადაწყვეტილება არ იყო ნაკარნახები მიშას მხრიდან. ეს იყო ეროსის გადაწყვეტილება, რომ რაღაც პერიოდი სჭირდება რევოლუციით მოსულ ხელისუფლებას, რომ დაალაგდნენ და შემდეგ გადავალთ ოპოზიციაში. ჩემი აზრით ამ გადასახედიდან ვფიქრობ ის, რომ ეროსი არ დატოვა მიშამ თავარ მოთამაშედ მაგიდასთან. და უთხრა რომ შენ ხარ მედია, შენ მედია, მაგრამ მაშინ მახსოვს ესე საუბრობდნენ, არ ვიცი რამდენ სწორია და რამდენ სწორია ხა ამის ტირაჟირება, არ ვიცი, მაგრამ მაშინ საუბრობდნენ იმაზე, რომ ეროსი საკუთარ თავს პრემიერ-მინისტრის კანდიდატად განიხილავდა. ანუ საკუთარ თავს უფრო დიდ სკამზე განიხილავდა, ვიდრე სინამდვილეს საბოლოოდ დარჩა. და ბოლოს უკვე დაიწყო ეს პრობლემები. დაიწყო ის პრობლემები, რომ როდესაც ეროსი მიხვდა, რომ არ იყო იმ ტიპის გავლენების მქონე, როგორიც მანამდე იყო, ვიდრე რომ, იმიტომ რომ მე ამდე საჭირო კაცი იყო მიშასთვის ბევრად. ბევრად, რა თქმა უნდა. მე ჩვენ ერთ წამში გავხდით ზუსტად იგივე ოპოზიციური მედია. აი ზუსტად ერთ წამში გავხდით. რა დაიწყო მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ? ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო რუსთავი 2-ში სანდო ტიპების მოძებნა. ანუ რუსთავი 2 ხო პირდაპირ სახელისუფლებო არ გამختარა. როგორ გახდა სახელისუფლება? როდესაც რუსთავი 2 გახდა ოპოზიციური მედია. ოპოზიციური როდის გახდა დაახლოებით რა პერიოდში და რაში გამოიხატებოდა ეს? ნუ რას დარტყმებში, სიუჟეტების კეთებებში, რაღაცა რა ბიზნესები ქონდა თამათ ჟვანიას ძმაზე გააკეთა რაღაცა. მე ჩავთვალე რომ სააკაშვილი ებრძოდა ჟვანიას. არა. ჯერ ჟვანიას სააკაშვილი ბურჯანაძე ერთი მოთამაშე იყვნენ მაშინ. ანუ ჩვენ თვის დასანახად ახლა შეგინთ რა ხდებოდა არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. არა, ტელეკომპანია რუსთავი 2, ჩემი აზრით, რაღაცა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება მეცელოდა ეროსის ხვებისგან, მე მხარდაჭერას ელოდა სხვებისგან ანასე შემდეგ, ანუ სინამდვილეში მაშინდელმა რუსთავი 2-მა არ მინდა ეროსს ამდენჯერ ხსენება, ადამიანი ცოცხალი აღარ არის და არ მგონია სწორი. ფაქტობრივად მის პერიოდის. ხო, მაგრამ მოდი რუსთავი 2-ს დავარქმევ ამას და რაღაცა კოლექტორ პასუხისმგებლობა ყველამ უნდა ავიღოთ ალბათ იმ დროზე. მაშინდელმა რუსთავი 2-მა დაიწყო ყველაზე დარტყმები ნინო ბურჯანაძეზე. ქუთაისში ჩავედით მახსოვს რაღაც რეპორტაჟი, მე არ ვიყავი, მაგრამ რუსთავი 2 ჩავიდა რეპორტაჟების კეთება. დაიწყო მიშას ტიპებზე დარტყმა შიგნით. კაცო, მახსოვს ყველაზე გავლენიან ირაკლი ოქროშვილს დავარტყით, ეს მაშინ მიგაბედავდა ამას და ტელეკომპანია რუსთავი იმედი ამას მაშინ ვერ ბედავდა, ანუ პირველები ჩვენ ვიყავით, რომლებმაც ამის გაბედვა დავიწყეთ. მახსოვს ჩვენი რაღაცა ისეთი სიუჟეტები გორში რო ყავდა დასაყრდენი ტიპი ირაკლის ოქროაშვილს რა ერქვა ის ძალიან სასაცილო და ქარელზე საოცარი რეპორტაჟების კეთება. ანუ ეროსიმ დაიწყო ძველ ფორმაში დაბრუნება. და ამ დროს უკვე ვფიქრობ რომ მათ შორის აი ამ დროს უკვე მოხდა ის და ყველაზე საინტერესო არის ამ დროს რა დაიწყო ნაციონალურმა მოძრაობამ რუსთავი 2-ში დასაყრდენების მოძებნა. ანუ თავის ვინ ვისთან მეგობრობდა, ვინ ვისთან იყო კარგად, იქ ვინ მეგობრობდა ჟვანიასთან. ვინ მეგობრობდა მიშასთან? ვის ჰქონდა მიშასთან პირს? მე რომ მიშამ თავის ვიზიტებზე დაიწყო ისეთი ადამიანების წაყვანა, ვინც მისი მეგობრები იყვნენ. და თქვა რომ მე სხვას არ წავიყვან ვიზიტზე, გამომაყოლებთ ამას და წავიყვან. შესაბამისად რეპორტაჟი იყო მაინც ისეთი როგორც მიშას უნდოდა. აი მაგალითად ამბობდნენ რომ ეროსის როლის შეთავსება დაიწყო მიშამ. ხო, მიშამ დაიწყო და სხვა შორის მოდი შევთანხმდეთ რომ მიშას ეს თუ არ ჩავთვლით შემდეგ უკვე ბოლო პერიოდს, როდესაც ჩემი აზრით ყველაზე არასწორი, კი არა, ცუდი სანახავი როცა აი რაღაცა ფორმატი არასწორი ბოლომდე მოირღვა, რაღაცა ტიპის ფორმატი, გახდა როდესაც კრიზისები დაიწყო. როდესაც 2007 წლის მერე უკვე. 2007 წლის მერე უკვე სრულად სახელისუფლებო გახდა ტელეკომპანია რუსთავი 2. თორემ მანამდე იყო შიდა ბრძოლები, შიგნით ისეთი ტიპები, რომლებიც რაღაცებს მაინც და მაგ პერიოდში უკვე ეროსიც ყიდის მე მგონი იმას, ხო, რუსთავი 2-ს წილებს და ეროსი აღარ არის რაღაც მომენტში რუსთავი 2-ის გადის ბოლომდე თამაშიდან კი. და ამას ხელი შეუწყო ეროსის და ბადრი პეტრაკაჩვილის ამბავმაც რა.
და ისინი ერთმანეთთან დაახლოვდნენ რამე ესეთი მოძრაობები იყო მათ შორის თუ ბოლომდე დარჩნენ მოწინააღმდეგე. იცი როგორ იყო? მცდელობები იყო როგორც მახსოვს, მაგრამ ბადრის ფაქტორმა განსაზღვრა ალბათ ის, რომ ეროსი არ წავიდა ბოლომდე ამას წინააღმდეგ. რომ მე მახსოვს ამერიკაში მისი წასვლაც ეს რაღაცაზე და თანხმობის მიცემა, მათ შორის წლის გაყიდვაზე თანხმობის მიცემაც ძალიან უკავშირდება ბადრის გააქტიურებას. და მგონია რომ ამ ფაქტორმა ძალიან განსაზღვრა ეროსის გადაწყვეტილებები, რომ ბადრის გაძლიერება არ უნდოდა ჩემი აზრით. რაღაც პერიოდში მე კი შეიცვალა და ეს კი იცვლებოდა რაღაცა პერიოდულად, მაგრამ მაინც მგონია რომ ეს იყო ერთ-ერთი ფაქტორი. და 2007 წელს რა იცვლება ასეთი, ან გარდა იმისა, რომ ალბათ ეროსი ყიდის თავის გადის თამაშიდან და შესაბამისად ვინც დარჩა რუსთავიორში, იმას უფრო მარტივად მოერია ხელისუფლება, რომ თავისკენ გადმოეყვანა. ან თავისკენ გადმოეყვანა, ან თამაშგარეთ დაეტოვებინა. ხა მე მაგალითად მახსოვს ნიკა ტაბატაძე დღეს ქიბარ ხალვაში, რომელიც საერთოდ მედია თავისუფლებაზე ლაპარაკობს, ქიბარ ხალვაშმა ნიკა იყო თვითფრინავში, რომ იწერა მესიჯი, რომ აღარ ხარ გენერალური დირექტორი. ეს მაინტერესებს, ნიკას წასვლა როგორ ხდება, იმიტომ მახსოვს რომ ეს ერთ-ერთი ისეთი ჩემთვის ძალიან გასაკვირი ამბავი იყო, ძალიან პოპულარული წამყვანი, ძალიან პოპულარული გადაცემა, ფაქტობრივად ის რომ არც უთქვამთ მიზეზი, ისე წავიდა. ხო, ქიბარ ხალვაშმა უთხრა, რომ ეხლა ესეა საჭირო, შენდა წახვიდა და მან მოხდა ერთი პატარა რევოლუცია. ჩვენ ყველა წავედით. მიუხედავად იმისა, რომ მეც კი წავედი. მიუხედავად იმისა, რომ მე ყოველთვის ტირაჟირებდი ჩემს სიმპათიას ნაციონალური მოძრაობის მიმართ. მე წავდექი და წავედი. რაღაც ტაიმაუტი ავიღე და გავერიდე. და მოტივი რა იყო თქვენი აი შიდა ინფორმაცია, ინსაიდერული ინფორმაციით, რეალური მოტივი ქიბარ ხალვაში, როცა ნიკას უშვებს არ შეიძლებოდა დალაგება ნიკა ხო ისეთი ადამიანი არ არის, ვისაც ვერ დაელაპარაკებოდი ახლა ლაგდებოდა, იმიტომ რომ ნიკა ტაბატაძე ცდილობდა ძველი ფორმატის შენარჩუნებას. ნიკა ტაბატაძე ცდილობდა მედია სტანდარტის შენარჩუნებას და მაშინ უკვე ნაციონალური მოძრაობა ისეთ ბრძოლაში შევიდა მაშინ კიდევ ერთხელ ბადრის ფაქტორი როგორც კი გაჩნდა, როგორც ძლიერი ფაქტორი, ნაციონალური მოძრაობა მიხვდა რომ თავისი ეს ყველა ხელსაწყო იარაღი უნდა გაეძლიერებინა. და მაშინ უკვე იმაზე საუბარი რომ შენ ახლა აქ 50-50-ზე არა, იმიტომ რომ მე იქ მებრძვის მტერი და მე მჭირდება ჩემი მედია იმის წინააღმდეგ, იმიტომ რომ მისი მედია არის ძლიერი. და მე თუ ეს მედია ჩემია, მაშინ მე მჭირდება რომ ეს მედია იყოს მისი მოწინააღმდეგ, ანუ ბრძოლის იარაღად მჭირდება მის წინააღმდეგ. და შესაბამისად აქ ხა იმაზე ლაპარაკი რომ მე ბალანსი უნდა დავიცვა აქეთ ამ მხრიდან უდროო იყო და არასწორი მათი მხრიდან, იმიტომ რომ ისინი ფიქრობდნენ და მე დღევანდელი გადასახადიდან მჯერა რომ რუსებს ებრძოდნენ. მე მართლა მჯერა ამის დღევანდელი გადასახადიდან ბადრის ფორმატით რა. და ბადრის ტელევიზია როგორია ამ დროს და რითი განსხვავდება ის რუსთავი 2-ისგან? თუნდაც ძველი რუსთავი 2-ისგან? ბადრის ტელევიზია ამ დროს არის აბსოლუტურად რადიკალურად ოპოზიციური, რომელიც არის ბადრის ტელევიზია მაშინ იყო ბადრის ხელსაწყო. ანუ მან იქ არ იყო დაცული სტანდარტი, მაგალითად ის რომ აი შენც იქნები და ისიც იქნება, აი მაგალითად ჩვენ რო ვითვლიდით რომ იმის პოზიციის მერე მეორე მხარის პოზიცია არა. ეს იყო ტელევიზია, რომელიც იბრძოდა ხელისუფლების შესაცვლელად. ანუ იმედი იბრძოდა ხელისუფლების შესაცვლელად. ანუ ეს იყო ძალიან ღია და ძალიან ცხადი. ყველანაირად. ანუ ქართული შეიძლება შევთანხმდეთ, რომ ქართული მედიის სტანდარტები შეეწირა პოლიტიკურ ბრძოლას ჯერ კიდევ სულ ეწირებოდა, რაღაცას მე ვუყურებ, მაგრამ ჯერ კიდევ ნათლად და გასაგებად შეეწირა 2006-7 წლებში, როდესაც 7-ში უფრო ჩემი აზრით. 6-ში დაიწყო ეს ბრძოლა რაღაცნაირად. ხო, სულ მარტივად, მაგრამ მაშინ ბადრიმას რა ქვია, ხო, ბადრის ჯერ კიდევ ელაპარაკებოდნენ. მაგრამ ნახეთ რა იყო ბადრისაც ყავდა მაღალი მედია სტანდარტების ტიპები, პროფესიონალები, რომლებმაც თავიანთ საქმე იცოდნენ, კეთება იცოდნენ და ყავდა მოტივირებული ტიპები. ანუ ბადრი, აი დღევანდელი ჩემთვის, დღევანდელი პროპაგანდა დგას ანაზღაურებად ტიპებზე. ჩემი აზრით და მე ვარ ამაში 100% დარწმუნებული. ეს ყოველთვის ასე არ არის, არა პროპაგანდა რატომ უნდა გააკეთოს? არა, შენ შეიძლება ამის გჯეროდეს. შენ შეიძლება ძალიან გჯეროდეს, რასაც აკეთებ, რომ ის არის სწორი. მაგრამ მიშას იმ პერიოდის მიშა მთავრობაშია, მიშასაც ფული აქვს, ბადრისაც ფული აქვს და შენ რასაც რო გჯერა პირობითად აი შალვა რამეშვილი ხშირად ამბობს რომ მე მჯერა იმისი რომ მიშა ცუდი კაცია და ვებრძვი სიამოვნებით. არა, ერთი წამო. მაგრამ ამაში ფულსაც გიხდია, იმიტომ რომ ფული მაინც აქვს ხალხს. არა, შალვა რამიშვილს რომ ამის დაჯერება ქონოდა 2012 წლის ბოლო წუთამდე არ შეეცდებოდა რომ მიშას უკანალში აღმოჩენილიყო. და იმედზე ჩემთან არ ივლიდა და არ მეტყოდა რომ გიორგი არვალაძემ იქნებ რამე გამიკეთოს. ჩვენ ამას არ ვცდილობთ დღეს. მაშინ როდესაც გჯეროდა ჩვენს მე რომ მჯეროდა რომ მაშინ სწორ მხარეს ვიყავი, არც ერთ ეტაპზე არ მიცდია ქართულ ოცნებასთან დალაგება, იმიტომ რომ უკეთესად მეცხოვრა.
არა, იმიტომ რომ მე დაჯერებით ვიბრძოდი იმ მხარეს და დღემდე პატიმარი სააკაშვილისთვის დაჯერებით ვიბრძვი. იმიტომ რომ მე მჯერა რომ ის მხარეს უნდა ვიდგე. ანუ ეს არის არა იმიტომ რომ რაღაცა მერკანტილური ინტერესებიდან გამომდინარე ან ვინმე რამე ჩამირიცხავს. განსხვავებით მაგდა ანიკაშვილისგან. მაგდა ანიკაშვილი მაშინაც მიშას ლეღვის ფოთოლი იყო იმიტომ რომ ერისხებოდა და დღეს დარწმუნებული ვარ თუ მას არ ექნება შესაბამისი ანაზღაურება, ის არ იქნება ქართულ. ანუ რისი თქმა მინდა მოკლედ იცი რომ ამათი мотиваცია არის მხოლოდ რა თქმა უნდა არსებობენ ისეთი ადამიანები რომლებიც იდეურად არიან, გან ამას გამოვრიცხავ. ასეთებიც არსებობენ, მაგრამ უმრავლესობა დგას ფინანსებზე. მე ვარ ამაში დარწმუნებული, იმიტომ რომ ტელეკომპანია იმედი რომ დაასანქცირეს, პერსონალური შეხვედრები ჰქონდათ ტიპებთან და დეპარტამენტები და დაიბარეს, ანუ განყოფილებების უფროსები თავის თანამშრომლებს რითი ამშვიდებდნენ, იცი, რომ არანაირი პრობლემა ხელფასების ჩარიცხვაზე არ იქნებაო. თავარი დამშვიდება გადიოდა ამაზე. იცი რა? უნდა გასულიყო. არა, რატო ვიარსებობთ, გადავრჩებით რამეს ვიზავთ, ალტერნატივას მოვიდა. რამე ხო არსებობს სხვა? ანუ ტიპს ამშვიდებ, იმიტომ რომ შენ ხელფასთვის ბოლოს ჩაგერიცხება, ძმაო. დამშვიდდი. შენ ან შეეხე იმას, რომ მე მიშასთან ვიბრძოდი და ახალაც ვიბრძვი ყოველგვარი რაღაცის გარეშე და რა ქონდა მიშას ასეთი თავდაპირველად, მოდი ესე დავიწყოთ, მათ შორის როცა თქვენი ურთიერთობა იწყება. როგორ იცვლება მიშა ამ პერიოდის განმავლობაში და საბოლოო ჯამში რა არის ის ღირებულება, რომლის გამოც შენ ესე თამამად აცხადებ, რომ ფინანსური დაინტერესების გარეშეც შენ იბრძოდი და იბრძვი იმისთვის, რაც მას უნდა. რაც მას უნდა არა, რაც მე ვთვლი რომ სწორია. ნუ რაც კავშირშია იმასთან, რაც ხო, რო დამთხოვოთ, მე ვიბრძვი იმისთვის, რაც მეგონია სწორია. თავიდან ეს იყო რაღაცნაირი მიშას უშუალოდ რაღაცა უბრალო, რაღაცნაირი საყვალპურო პოლიტიკოსი იყო, რომელიც იყო ხელმისაწვდომი ყველასთვის. და ჟვანიასთან და ბურჯანაძესთან ასე ახლოს ვერ მიხვიდოდი, ანუ რაღაცნაირად მაშინ იყო ეგეთი სტანდარტი პოლიტიკოსის, რომ ის მაინც მაღლა იდგა შენზე, დაბურული მანქანიდან გელაპარაკებოდა და აუცილებლად სხვანაირად დიოდა. რათაც მე მეტნაკლებად მიშა იქცა პოლიტიკაში მოსვლის მერე. და ჩემი აზრით იყო მისი ხასიათი და ეს რაღაცნაირი ტიპის პრინციპულობა. შემდეგ უკვე ყოველთვის, ანუ ჩემი თავი ამბავი რა იყო, იცი რომ მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ მე ვცდილობდი რაღაცნაირად შიგნით რაღაცა მაინც შენარჩუნებას ჩემი ხასიათის, ნაწილობრივ ყოველთვის ვეთანხმებოდი რაღაცა ტიპის პოლიტიკას, ანუ სიტყვაზე რა, ბადრი პატარკაჩულის წინააღმდეგ ბრძოლით, ბადრი პატარკაჩული რატომ არ იყო, რატომ იყო აუცილებელი რომ არ იარსება ქართულ პოლიტიკაში, მას როგორც ფიგურას. ამისი მეც ისე მჯეროდა, როგორც მათ. იმათთვის ის პოლიტიკური კონკურენტი იყო, იმიტომ ჯეროდა. არა მხოლოდ ჩემთვის პოლიტიკური კონკურენტის არასწორი მოთამაშე იყო. არასწორი მოთამაშე იყო და ამას ადასტურებს ირაკლი ყოდუასთან მისი ჩანაწერიც, რომ არასწორი მოთამაშე იყო. და შესაბამისად ბადრი პატარკაჩული არ იყო პოლიტიკოსი, რომელიც ბადრი პატარკაჩული შემოდიოდა რაღაც გავლენიან ტიპად უკან სადღაც. და იყო რაღაცა ჩემთვის იყო კრიმინალი, სხვადასხვა ბიძინა ივანიშვილზე უფრო მეტად. რაღაცნაირად ქურდების ძმაკაც, ქუჩის დამლაგებელ, რაღაცნაირი სხვანაირი ტიპი, რომელიც არ იყო ჩემთვის სწორი პოლიტიკოსი რა. და არასწორი ტიპებიც მოიკრიბა და შემდეგ რაღაცა ფულის კეთების მიზნით მოსული ტიპებიც მოიკრიბა და ასეც დაამთავრეს. და მაგიტომაც არ გამოუვიდათ რა. ცოტა ხანი რომ მედიისგან დავისვენოთ და ისევ დავუბრუნდეთ მედიას. შენ 2005 თუ 2006 წლიდან ცოტა ხნის განმავლობაში ნატოს საინფორმაციო 2006-2007 იყავი საინფორმაციო ცენტრში, ესე რომ ვთქვა. აი გახსოვს რომ გითხარი რომ ნიკას მერე წავედით ხო? ნიკას დროს ხო რომ ჩვენ ყველა წავედით, ბევრი წავედით. აი მაგ პერიოდში ცოტა ხანი მქონდა ეკვაუზა ნატოს საინფორმაციო. ხო და აი მე მაინტერესებს იმ პერიოდ, რადგანაც გვაქვს საშუალება რომ ესეც ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ იმ დროს იქ იყავი, რას აკეთებდა საქართველო ნატოსთან ურთიერთობაში, რა იყო ჩვენი მიზანი და შენ როგორც აი ამ თანამდებობაზე რა დავალება გქონდა? ჩემ თავარი მახსოვს მაშინ მიშასგან არა. ბათუ ქუთელია იყო თავდაცვის სამინისტროს მხრიდან, ანუ ელენე ხოშტარი, ანუ ეს იყო რაღაცა საბჭო, რომელიც მოიცავდა რამდენიმე სამსახურს, რომელიც საქართველოში ნატოს პოპულარიზაციას უწყობდა ხელს და მაშინდელი კვლევით დასტურდებოდა ის, რომ მაშინ ნატო უმრავლესობას ჯერ კიდევ ქალის სახელი ეგონათ რეგიონებში. და აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ამ ცენტრს რეგიონებში უნდა მოეხდინა ამ თემის პროპაგანდა, ანუ სწორი ადამიანების ჩაყვანა პირობითად და რაღაცა ბანაკების შექმნა, სკოლებში სწორი ლიტერატურის შეტანა, ღონისძიებების გაკეთება და ეს იყო ჩვენი კამპანიის მიზანი. მაშინ ვინც იყვნენ რაღაცა ნიკა რურუა, კოორდინატორები ვინც იყვნენ ამ თემის იყო ნიკა რურუა, იყო ბათუ ქუთელია,
იყო ელენე ხოშტარია და ესენი იყვნენ ადამიანები. ეს ნატოს საინფორმაციო ცენტრი არ იყო ქვეყნის პოლიტიკის გამტარებლის შემადგენელი ნაწილი. ნატოს საინფორმაციო ცენტრი იყო რეგიონებში, მაშინ ჩვენ დავიწყეთ ეს ცნობიერების ამაღლება ნატოსთან დაკავშირებით. ქვეყნის შიგნით. ჩვენ დავიწყეთ ის, რომ გავხსენით რეგიონებში ჩვენი ცენტრები, ჩვენ დავიწყეთ ის, რომ რეგიონის სტუდენტები, ახალგაზრდები მოვძებნეთ, რომლებსაც ამ თემებზე შეეძლოთ გაცილებით უფრო მეტი კომპეტენციის მქონეები იყვნენ ვიდრე მე და გაცილებით უფრო მეტი იცოდნენ ვიდრე მე მაშინ ნატოზე და რეგიონში სტუდენტებისთვის ჯერ ერთი რომ დასარჩენი მიზეზი მიგვეცა ან თუ წამოსულები იყვნენ უკან დაბრუნების და ყველა რეგიონში მაგალითად მახსოვს წყალტუბოში ქუთაისში რო გავხსენით ცენტრი დავნიშნეთ წყალტუბელი გოგო რომელიც დღემდე მუშაობს ქართულ ოცნებაში მქონი დღეს იმაში აი რაღაცა ამ მიმართულებით სოფო ბაბუნაშვილი რომელიც ვიპოვე წყალტუბოში და დავნიშნეთ ქუთაისში ანუ სოფოს მე ბავშვობიდან ვიცნობდი იმიტომ რომ რაღაცა მისი ცოდნა მისი დამოკიდებულება იყო ძალიან სწორი ანუ ჩემი მიზანი იყო ის რომ რეგიონებში მეპოვა ახალგაზრდები რომლებიც ამ თემაზე იმუშავებდნენ და სხვათა შორის ძალიან ეფექტური ცენტრი იყო დადიოდნენ სოფლებში ელაპარაკებოდნენ იქ მცხოვრებ ადამიანებს მაშინ გაცილებით უფრო რთულად აგებინებდნენ ვიდრე დღეს არის ეს შესაძლებელი რაღაცა ტურები გქონდა მე ეს ბავშვები რომლებსაც რეგიონებში პოვდით მათ შორის სოფო ძალიან ბევრი პირველად ჩაჯდა საერთოდ თვითმფრინავში და დადიოდნენ ბრიუსელში სხვადასხვა ქალაქებში იყო ეს გაცვლა სტუდენტების და სხვათა შორის ძალიან სწორი პროექტი იყო კლიპებს ვიღებდით ანუ მაგ ნაწილში თავიდან ბოლომდე პროპაგანდისტული რაღაცა სივრცე იყო რომელიც პროპაგანდას უწევდა ამ თემაზე და პოპულარიზაციას და ფაქტობრივად მე მახსოვს რომ შენ დაბრუნდი ომის გაშუქებით ესე რო ვთქვა ომი რო დაიწყო და აი მე მინდა რომ ომის გზა როგორც რევოლუციის გზა ესე ომის გზა მომიყვა იმიტომ რომ ომის გზა შედგება მათ შორის პროპაგანდისგან მანამდე ხო მანამდე არსებობს საქართველოს კომუნ ტელეკომპანიას თუ არ ვცდები რომ სამხედრო რიტორიკა იყო იქ ნინი ბადურაშვილი მღეროდა ფსოუს წყალზე და ასე შემდეგ და მე უკვე ომი იწყება მე აი ეს პროცესი მაინტერესებს მიზანი რა არის შენი დაკვირვებით მათ შორის არა მხოლოდ მაშინდელი დაკვირვებით არამედ დღევანდელი დაკვირვებით ამ პროპაგანდის ფიზიკურად და რატომ არ იქნა შესაძლებელი მისი თავიდან აცილება მე მივიდეთ იმ კითხვამდე თვითონ ომში რა ხდებოდა უშუალოდ მე ტელეკომპანიას საქართველოს და ნინის ფსოუს წყალს არ მივაბავდი ომის დაწყებას ამას მაინც ცალ-ცალკე დავტოვებდი იმიტომ რომ მე მგონია რომ ეს ერთმანეთთან კავშირში არ არის ის რომ საქართველოს ხელისუფლების მიზანი იყო ამ თვალსაზრისით რაღაცა პროპაგანდის თავი შემადგენელი ნაწილი იმიტომ რომ ამ და დარწმუნებული ვარ რომ ამას სწორი გავლენა მაშინდელ ახალგაზრდობაზე იქონია და დარწმუნებული ვარ რომ ეს იყო სწორი რომ მაშინ გვესაუბრა იმაზე იმიტომ რომ არ დაგავიწყდათ 2003 წელს თავდაცვის მინისტრი თევზაძე ამბობდა რომ საჰაერო სივრცეს რუსეთი რომ გვირღვევდა თავზაძე ამბობდა რომ მეო ლაგარდკასო თუ როგორც არის ვერ ვესვრი და ვერ ჩამოვაგდებ ანუ ესეთი რაშიც ალბათ მართალი იყო ხო რაშიც ალბათ ძალიან გულწრფელი იყო სხვა შეიძლება ძალიან კარგი კაცი იყო და თევზაძე არის ო რატომ მეგონა რომ აღარ არის არის და არ მეწერება სამწუხაროდ შემდგარაცემაში მედია გაიგებს ასე და ძალიან კარგი კაცი იყო და ხო მიუხედავად იმისა რომ სიტყვა ძუნწი იყო და ჟურნალისტები არ უყვარდა ჟურნალისტებს ყოველთვის მის მიმართ ძალიან განსაკუთრებული პატივისცემით ვიყავით და ესეთი მემკვიდრეობა დახვდა მაშინდელ ნაციონალურ მოძრაობას, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ სხვა სტრუქტურის, სხვა სიძლიერის ჯარი შეექმნა, თავის წარმოებიან ასე შემდეგ. შესაბამისად, შენ რომ ამის ტირაჟირება და ჩვენება გინდა რომ შენ ნახე რა მაგარი ტიპი ხარ, რა მაგარი ჯარი გააკეთე, როგორი ჯარისკაცები, როგორ გაწვრთენი, ასე შემდეგ შენის წარმოება გააკეთე, შენ შეგიძლია უკვე შენი იარაღის შექმნა თუ ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სწორი. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ვინმე საუბრად იწვევ. მე ესეთი მოქალაქე ვარ, ამ ტიპის მოქალაქე ვარ. რაც შეეხება მაშინ მე ამას აძლიერებდა თან შემეშალა ამას აძლიერებდა თან იმ პერიოდში თავდაცვის მინისტრის ირაკლი უხრუაშვილის განცხადებები რომ ჩვენ 1 იანვარში ვხვდებით ცხინვალში თუ რა შემდეგ ერთობლიობაში იყო შეიძლება ამიტომ აქ ჩარჩენილი თავში რომ რაღაცნაირად ირაკლი უფრო ადრე იყო ამ დროს საქართველოს დროს თავდაცვის მინისტრი იყო დავით კეზერაშვილი ირაკლი უფრო ადრე იყო ირაკლის ნაწილში გეთანხმები რომ მისი ტონი ხანდახან იყო ძალიან გამომწვევი და ამიტომაც აღარ იყო ის თავდაცვის მინისტრი სწორედ ამის გამო რომ ის რო ჩადოდა გააგზავნა მაშინ რა ქვია პოსტით რუსეთში და ბევრი რაღაცნაირი ისეთი რა ჩადო პოსტით არ მახსოვს განავალი რომ გავზავნა რუსეთში რაღაცა რო იყო მაგალითად რო თქვა მახსოვს მაგრამ პოსტით გაგზავნა ხან არ მახსოვს ეს ადრესატამდე რამდენი ჩავიდა მაგრამ მისი ტონი იყო ესეთი რა რაღაცნაირი და ამიტომაც არ იყო თავდაცვის მინისტრი თუმცა დღეს მე ირაკლის უსურვებ თავისუფლებას და უდასტურებ ჩემს პატივისცემას და ვთვლი რომ პოლიტიკური პატიმარია და ამიტომ არ მინდა მასე საუბარი და შესაბამისად მე მგონია რომ ეს იყო სწორი პოლიტიკა ანუ ამას უნდა დაუბრუნდე რაც შეეხება აი აქეთ უკვე რიტორიკას მე არ მგონია მე არ მჯერა მოკლედ მე მიშა სააკაშვილი მიმაჩნია ჭკვიან კაცად რა
და მიშა რაც უნდა ეიფორიაში ყოფილიყო, იმიტომ რომ იქ დიდგორი და ასე შემდეგ და შექმნეს და რაც უნდა ეს მოსწონებოდა, ეს ყველაფერი ეს ცოტა ოდნავ-მოგვიანებით იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს რა? რაც უნდა ეს მოსწონებოდა, მე ზუსტად ვიცი, მიშამ ზუსტად იცოდა, რისი თავი ჰქონდა და რისი თავი არ ჰქონდა. მიშას თუ რამე არ უნდოდა ამ ქვეყანაზე, მიშას ჰქონდა ძალიან დიდი ამბიცია, რომ ამ ქვეყნის ისტორიაში ჩაწერის ამბიცია ჰქონდა ამ კაცს. ოღონდ პოზიტიურ კონტექსტში და არა ნეგატიურ კონტექსტში. შესაბამისად, ჩემი აზრით 2012 წელს რომ გამოვიდა და თქვა რომ მე წავედი და წავაგეო, ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო. იტყოდნენ და შემდეგ იტყვიან წლების შემდეგ რომ ის იყო პირველი პოლიტიკოსი, რომელმაც არჩევნების გზით ხელისუფლება გადააბარა. მიშას მაშინ როდესაც გადადგა 2007 წელს, როდესაც ტელეკომპანია იმეჩი თუ შევიდა მიშა, მე ადგა და გადადგა. პოლიტიკური პასუხისმგებლობა თავის თავზე აიღო და თქვა რომ მე მოდი თავიდან არჩევნები ჩავატაროთ. და თუ მიშა არჩევნები მოიგო, გრეჩიხებმა დააბრალოს, არა, ერთი კარდაცვლილა ვერ ვიტყვი, გრეჩიხამ დააბრალოს თავის თავს და არა მიშას და არა სხვა პოლიტიკოსებს. ამიტომ მე ჯერა რომ მიშა ზუსტად იცოდა რისი შესაძლებლობები ჰქონდა ამ ქვეყანას და რისი არა. და ერთი წამით ვერ დავიჯერებ იმას, რომ მიშამ ერთი წუთით მაინც გაიელო, ერთი გაელვება მაინც ჰქონდა იმისი, რომ ეხლა რამე ავანტიურას გააკეთებდა და რუსებს რამე ტიპის, ანუ არ ვიცი, ერთდღიან მოგებაში მაინც წავიდო და რუსებთან არ მჯერა ამის და ვერ დამაჯერებს და მგონია რომ ყველა არაკაცი და არასწორია, ვინც საერთოდ ამ ვერსიას ან ვითარებს, რომ საქართველოს ომი დაიწყო. მარტო მაგიტოა. მარტო მაგიტო ვერ ვპატიებ და ბოლომდე ვერ ვხვდები ერთი პოლიტიკოსის ბოლომდე გულშემატკივარი, იმიტომ რომ უპატიებელი სიტყვებია ეს. რა დროს არ უნდა გავიდეს უპატიებელი სიტყვები და ამაზე წიგნის დაწერა ხო განსაკუთრებით უპატიებელია. შესაბამისად, მე მგონია რომ იგულისხმება ქალბატონ სალმეზურაიშვილს, რატომ? ხო, მე დღეს ახლა რაღაც ამ ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება, რომ ყველა პრეზიდენტი ერთად უნდა ვიდგეთ უწმინდეს ეს მოუნდებოდაო და ალბათ ხო მოუნდებოდა, მაგრამ არა და არასდროს გამოეშვა ზუსტად ანუ შეწყალებაზე მეორე საკითხია შეაბრუნებდნენ თუ არა, მაგრამ ისტორია მასე იტყოდა რომ მან თავის წყენებს გადააბიჯა და მიხეილ სააკაშვილი შეიწყა. შესაბამისად შეკითხვა იყო ომთან დაკავშირებით ზოგადად რომ როგორ იყო გზაო და გზა იყო ის რომ ჩვენ ვიყავით ყველა დაბნეულები მე მყავს ნანახი დაბნეული და შეშინებული ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ისევე როგორც ყველა იმიტომ რომ მაშინ ტელეკომპანია რუსთავი-ორში მათ ჩვენ ხშირად ხედავდით იმიტომ რომ არსებობდა რაღაც ისეთი ინფორმაციების გაშვება ჩვენ არ ვიცოდით როგორ უნდა გაგვიშუქებინა იაგო ომი ამის ცოდნა ჩვენ არ გქონდა და შესაბამისად როდესაც იქ რაღაცა ჩვენ დავუშვით შეცდომები რომ მაგალითად ვაჩვენებდით ისეთ ადგილებს რომ მიშენებას არ შეიძლებოდა და მაგალითად ყველა კადრის მოხვედრა არ შეიძლებოდა ეთერში იმიტომ კი არა რომ ეს მაშინ რაღაცა ცენზურა კი არ იყო ეს სწორი იყო სახელმწიფოებრივი თეატრის ჩვენება არ შეიძლება ტელევიზორში და შესაბამისად მაშინ იყო რაღაც აუცილებელი იყო ექსპერტები სამხედრო ექსპერტები იყვნენ კადრს უყურებდნენ პირდაპირ ეთერში რაღაცა შემდეგ რა რისი ჩვენებაც და უფრო მეტიც ჩვენ საქართველოში ვერ ვიშოვეთ დამცავი ჟილეტები და შეგვიკვეთეს და რომ შეგვიკვეთეს ჟურნალისტებს და რომ შეგვიკვეთეს არ იყო დროულად ვერ ჩამოვიდა და რიგში ვიდექით მე რიგში ვიდექით და ბაღაშვილი ჩემზე ნაწყენი იყო იმიტომ რომ წინ წავედი ურიგოთ რომ ჩემთვის მოეცათ ჟილეტი და მაშინ წავსულიყავი იქ წინა ხაზი ანუ ამ ეს დრო და ეს რეალობა იყო ყველას სწავლობდით რა უნდა გვეკეთებინა არავინ ამისთვის მზად არ იყო არც ჟურნალისტი არც ოპერატორი მე არ მჯერა რომ ვინმე რამეს აპირებდა ავანტიურას და მარტივად სინე მაინც არ დაგვირიგეს რა თავზე კასკები მაინც არ მოგვცეს რომ იქ რაღაცა არ მოხვედრო და თავში იქ რა ხდებოდა რა გაარკვიეთ რომ აი რა შთაბეჭდილება დაგჭათ როცა პირველად მოხვდით იმაში ქაოსის სრული არ ვიცი აი დაბნეულობის ქაოსის შეშინებული ადამიანები მოსახლეობაში არ იყო მხოლოდ პოლიტიკოსებშიც ხედავდით შეშინებულ და დაბნეულ ადამიანებს და მათ შორის ისეთებს რომ ალბათ რთულად წარმოსადგენია ანუ მარტო მიშა არ იყო ის როსაც მიშა შეეშინდაო და ასე შემდეგ რაც მე არც იმის არ მჯერა რომ მიშა შეეშინდა და განსაკუთრებით როდესაც ამას მონებენ ადამიანები რომლებიც დუშკაბინით დადიან დღეს საკუთარ მოსახლეობას მშვიდობიან გარემოში რო ხვდებიან დუშკაბინით არ შეიძლება იმან თქვას რომ საომარ მოქმედებების დროს საეჭვო თვითმფრინავი რო გადაგივლის დაცვა დააგდებს ძირს პრეზიდენტს და გადაეფარება ასე უნდა დააგდონ დღეს ის არ არის ადამიანურია ჩემი ინსტინქტია და ჩემი აზრით დღესაც თუ იგივე არ ვიცი საფრთხე არ ვიცი ამ ქვეყანაში ნუ იქნება ყობახიძესაც კი არ ვიტყვი რომ შეეშინდა და რას ქვია შეეშინდა ელემენტარული საფრთხეებაა რაღაცა
საეჭო თვითმფრინავი თუ რაღაცა ხმა ისმის და დაცვა რა თქმა უნდა ძირს აგდებს მთავარ სარდალს და ეფარება რაზე საუბრობ საერთოდ და დღეს შიშის ისეთი მოდელები შექმნა ქართულმა ოცნებამ რომ მათი მხრიდან ძალიან სასაცილოა იმას ლაპარაკი რომ მიშას თავის დროზე რამე შეეშინდა და ფორთხავდა ძირს და გარბოდა. ეს ის პერიოდია როცა 7 ნოემბერი ახალმომხდარია და მათ შორის ეს იმედის ამბავი ახალმომხდარია ბევრემ. აი ეს რა გავლენას ახდენს პირობითად აი ომის გაშუქების პროცესში ჩართულ მედია ერთად ვაშუქებდით. ჩვენ ხო როგორი დაპირისპირებულები ვიყავით მაშინ. ნუ ესეთი არა დღეს რომ ვართ. მაგრამ მაინც სხვადასხვა ბანაკებში ვიყავით. ერთად ვიბრძოდით, ერთად ვცხოვრობდით. წარმოიდგინეთ, მე რაღაც სახლი ერთი ღამე უსაფრთხო სახლში შემომთავაზეს, რომ უსაფრთხო სახლი არსებობს იქ რაღაცა ისეთი ადამიანს იყო, რომ არ დაბომბავდნენ რატომ რაღაც არ ვიცი რატო. არ მახსოვს იმ კაცის გვარი. და იმედი მე მარტო ხარ წავიდოდი ახლა უსაფრთხო სახლში დაზარჩენად რა თქმა უნდა ყველა იქ ვინც ვიყავით ყველას ვუთხარი რომ ჩვენ შეგვიძლია ხამის გათენება იმიტომ რომ უსაფრთხო ყველანი ერთად ვიყავით ჟურნალისტებიც არ შემიძლია არ ქონდა რომელ არხს წარმოადგენდი მაშინ ჩვენ მაშინ ყველანი ვიყავით ქართველები ანუ არ იყო ისო ტელევიზიას წარმოადგენდით რა ჩვენი ქვეყანა იბომბებოდა ამ ქვეყანაში იყო ომი და ჩვენ წარმოადგენდით ამ ქვეყანას რა არ იყო იმის დრო რომ შენ სხვა ბანაკი ხარ და მე სხვა ომმა ძალიან გაგვაერთიანა სხვათა შორის მაშინ რომ ყველამ გავაცნობიერეთ რომ ერთი საფრთხე იყო და ერთი ქვეყანა იყო ანუ ამის დაჯერება ყველა ძალიან მქონდა რა როდის მიხვდით რომ ომი წაგებულია იმიტომ რომ მე მახსოვს რომ თავიდან ცოტა ოპტიმიზმი არსებობს ხშირად ეს ყალბია ეს ოპტიმიზმი და ხალხს ეუბნებიან მაგრამ მახსოვს რომ აი მალე ჩვენ ცხინვალში შევალთ ესეთი ამ არა მალე ცხინვალში შევალთ ეს იყო რაღაცნაირი არასწორ არ იყო ეს დიდხანს არ უარსებია ამას. უფრო მეტად იცი როდის იყო ეს გამარჯვების ტალღა, აი ქუჩაში გამოსული ხალხი ჯაჭვს რო აკეთებდა გახსოვს, როდესაც პრეზიდენტი ჩამო. ომი წაგებულია. ხო, მაგრამ არ იყო ჯერ კიდევ იმის განცდა. მე არ მქონდა ჯერ კიდევ იმის განცდა, იმიტომ რომ როდესაც აი პრეზიდენტები გაჩნია როგორ შეხედავ იაგო ამას. თუ შენ ამას ისე შეხედავ რომ თბილისი არ აიღეს მაშინ არ ჩათვლი ამ ომს წაგებულა. არა, მე ვიძახი კონკრეტული აი რაღაცა თავიდან არსებობს მოლოდინები, შეიძლება ცოტა ხანი, მაგრამ არსებობს მოლოდინები, რომ ჩვენ აგერ ტერიტორიულ თლიანობას აღვადგენთ. დავი კერას მეკითხები. ეს იყო პირველი ღამე, აი პირველი საათების ინფორმაციები რო ვრცელდებოდა ასე, რომ თითქოს ვიღაცა ჩავიდა ცხინვალში, თითქოს ვიღაცა შევიდა, თითქოს ჯარმა წინ წაიწია და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან რამდენიმე საათის ტალღა და შემდეგ ამას აღარ უარსებია. შენი აზრით თბილისის აღება უნდოდა თუ არა რუსებს მაშინ? რუსეთს რაც გამოვიდოდა ყველაფერი ენდომებოდა, ავტომატურად შეიძლება არ უნდოდეს. მეც ესე უყურებ და ამიტომ მაშინ აი ეს რაღაცა ჩამოსული პრეზიდენტები რუს თავალზე რომლებსაც რაღაცა შემოვლითი გზებით დასჭირდათ ამ ქვეყანაში შემოსვლა, გამარჯვება, ჩემთვის იყო გამარჯვების რაღაცა შეგრძნების მოცემა რა. რა შეიცვალა მედიაში ომის შემდეგ? რა შეცვალა წაგებულმა ომმა პირობითად ქვეყანაში შენი დაკვირვებით? მე საერთოდ მაგ ჟურნალისტიკიდან წავედი მაშინ. საერთოდ წავედი მაგ ჟურნალისტიკიდან. და პოლიტიკური ჟურნალისტიკიდან და წინაველი ჟურნალისტიკიდან წავედი, იმიტომ რომ მე მაშინ დავიღალე და ვთქვი რომ აი აქ უკვე ახლა გამორიცხულია. აქ დარჩენა უკვე გამორიცხულია, იმიტომ რომ მაშინ უნდა ყოფილიყავი ამ მთლიანად პროპაგანდისტული მედიის ნაწილი. და მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურად თანამოაზრე დავრჩი, ხო არის რომ ყველაფერში არ ეთანხმებ კაცო ადამიანს. შენ შეიძლება მის თანამებრძოლი ხარ, მაგრამ ყველაფერში არ ეთანხმებ. პროპაგანდისტული მედიის წარმომადგენლობა ნიშნავს იმას, რომ შენ შეიძლება მოგიწევს იმას დათანხმება, რასაც არ ეთანხმებ. ამიტომ წავედი ნანუკა შოუს კეთება დავიწყე. და ტელეკომპანია რუსთავი 2-ში. პროპაგანდისტული მედიის შემქმნელებად დარჩნენ ის ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ დღევანდელი რუსთავი 2 საინფორმაციო სამსახურს. დღევანდელი ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო სამსახურს და წარმოადგენენ იმ მედია, იმას რა ქვია, ვებგვერდებს, რომლებიც საერთოდ შენობაშიც არ აქვთ და ქართულ ოცნებას პარტიაში აქვს აღებული და იმას რა ქვია, იმედის და ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ვებებზე რა უნდა დაიდოს, პარტიიდან იბეჭდება. აი ამ სამსახურს წარმოადგენს. ხო, წინათ რომ არ შეცვლა არაფერი, იგივე ხალხია მეთქი. ნუ მაგნატოს უგულისხმობდი, მე ცოტა სხვა რაღაცა ვიფიქრე რომ მაგნატოს უგულისხმობ კი? მაგნატოში აბსოლუტურად გეთანხმებ. ჰიგიენას დღევანდელი ჰიგიენას განსაზღვრავს ის ხალხი, რომელიც 20-25 წლის წინ მოვიდა ქართულ მაგნატოში აბსოლუტურად გეთანხმებ. შესაბამისად ისევ იგივე ხალხია ახლა იქ და მე ნანუკა შოუ დავიწყე ნანუკა შოუს კეთება. რაღაც მომენტში მიხეილ სააკაშვილი ანახლებს მედიასთან ბრძოლას. ეს არის შეიძლება იმით რომ ბიძინა როცა გამოჩდება თეფშებს რო დაძდევენ, ანუ ეს პერიოდი გვახსოვს. აი ამ დროს რა ხდება მედიაში და ასეთ პირობებში, როდესაც ასეთი ბრძოლაა გაჩაღებული, როგორია ჟურნალისტების ერთმანეთთან ურთიერთობა, რომელიც ძველი მეგობრები იყვნენ, თანამებრძოლები იყვნენ, კარგად იცნობენ ერთმანეთს
მაგრამ მე რჩება შთაბეჭდილება, რომ აი ამ დროსაც ხალხი ერთმანეთთან ურთიერთობას ახერხებს. აი ეს პროცესი მინდა დავინახო, როდესაც ხელისუფლება რაღაც ახალ ტალღას აცხადებს, ამ ხო, იქეთ ამ ხარეს. ბრძოლის, იქით ამ ხარეს ბიძინა ორგანიზებს და მათ შორის ფინანსურ რესურსებს დებს იმაში, რომ რაღაც ორგანიზებული ბრძოლა აქეთ ამ ხარეს გამოცხადდეს. და აი ეს პროცესი როგორია შენ თვალით ნახე აი ასეთი ტიპის მედიის გამოყენება ისევ პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტად ხდება როგორც ყოველთვის ჟანრის კლასიკა რასაც გვეუბნება და ეს ბრძოლა როგორია პირველი ნაწილი მან ჩემ ნაწილზეც ვისაუბრებ და ჩემი გადაცემის კონტექსტში ბერას ეპიზოდიც მინდა მაგ ნაწილში ვისაუბრებ მაგრამ მეორე საკითხი არის ნახე რა ან მაშინ ნაცები იყვნენ სუსტები და ბრძოლა არ იცოდნენ ან არ იბრძოდნენ ისე როგორც ჩვენ გონია რომ იბრძოდნენ და რატო ახლა გეტყვი მაშინ არ არსებობდა ტელეკომპანია პრომედია ანუ სახელმწიფო ტელეკომპანია სადაც არ იყო დებატები ანუ მაშინდელი ოპოზიციისთვის არ დახურულა არც ერთი ტელეკომპანია დებატები იყო ბოლომდე 2012 წლამდე ტელეკომპანია რუსთავი-2-ში ტელეკომპანია იმედში დებატები არსებობდა ეხლა შეიძლება მათ ყოფილიყო როგორი ტიპის ხრიკი იცი რომ ვინ მოვიყვანო ამას სუსტი და უსა ამაზე ვაჭრობა მაგრამ დებატები არსებობდა ტელეკომპანია მე-9 არხზე ბიძინა ივანიშვილებს ანუ ფინანსურად ძლიერი ტელეკომპანიები იყვნენ მაესტრო მე-9 არხი და ფინანსური პრობლემები არ ჰქონიათ აბსოლუტურად არ შექმნათ ფინანსური პრობლემები მაგალითად როგორც დღეს ქართულმა ოცნებამ შეუქმნა ოპოზიციამ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა და უბრალოდ ერთი დონორი იყო თორე ერთი დონორი რო არ ყოფილიყო მეეჭვება რომ ფინანსური პრობლემა არ ქონოდათ შეიძლება, მაგრამ დღესაც ხორცებობენ ისეთი დონორები, რომლებიც აქეთ მხარეს არიან და ფინანსური რესურსი აქვთ. მაგრამ ისეთი პირობები შეუქმნეს, რომ გავიდნენ. ანუ სწორად მე ვგულისხმობ იმას, რომ რაღაცებს არის მეთოდები არ იყოს სწორი რას მეთოდებითაც ისინი იბრძოდნენ, მოკლედ თებშო დააპატიმრებ არაფერს არ ცვლის, ჯობია რომ სხვა გზა, ანუ თებში კი არ დაუპატიმრო და მთელ საქართველოს კი არ გააგებინო, რომ ებრძვი მედიას. ისე მოიქცე, რომ მაგალითად გადაფინანსური წყარო გადაუკეტო, მოახჭო და თქვა, რომ მე ფშოში არა ვარ, კაცო, იქ თვითონ გავიდა ბიზნესი ამ სივრციდან. აი ამის ჩვენება მინდა. მედია სივრცე დღევანდელი ანუ ამ რეალობიდან დებატები არსებობდა. ორივე ტელეკომპანიაში იმეჩის და რუსთავი-2-ის დადიოდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები და უკაცრავად არსებობდა უცნობის საკანი, რომელიც პირდაპირ ეთერში სანდრას ეუბნებოდა, რომ შენი ქმარი ღალატობსო. ეს სტანდარტი არსებობდა მაშინ ოპოზიციაში. სანდრა, შენი ქმარი ღალატობსო. და მე როდესაც მე 7 თვის ორსული ვიყავი ერთადერთი ადამიანი, რომელიც ხელისუფლებას წარმოადგენდა მაშინ, ანუ იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან არ მინდა თემაზე საუბარი, მაგრამ ჩემი ქმრის კონტექსტის გათვალისწინებითაც მაშინ 7 თვის ორსული შევედი უცნობთან საკანში, იმიტომ რომ პირისპირ დამჯდარი ყავი და მე თქვა, რომ ეხა შენ არასწორად და მოდი წინ დამიჯექი და მელაპარაკე, აბა იგივე სირცხულის გაკრული ქონდა ადამიანების ფოტოები, რომლებიც დღეს ქართულ ოცნებას წარმოადგენენ, ვისაც მაშინ აგინებდა და ეუბნებოდნენ რომ ჩვენ გვინგრევთ არსებობის უფლებას და სახელმწიფოს ანგრევთ, დღეს ყველა ვინც გაკრული ყავდა სირცხულის დაფაზე, დღეს ყველა ქართულ ოცნებას წარმოადგენს. ეს კიდევ სხვა რეალობაა, მაგრამ არსებობდა საკანი და არ ვიცი ამ თაობას ახსოვს თუ არა, უნდა უყურონ ან საკანს რომ მიხვდნენ რომ რა ვიცი რა ვის ებრძოდნენ და რას ებრძოდნენ ნაცები ამ ხსენი. საკანი არსებობდა, მაესტრო არსებობდა, მე-9 არხი არსებობდა. ყველაფერს აშუქებდნენ. საგამოძიებო რეპორტაჟები ნანალეჟავას ცალკე ქონდა, ნათია მიქეშვილს ცალკე ქონდა. და სხვათა შორის ძალიან ძლიერები იყვნენ თავის სფეროში ორივე ძალიან ისეთი ნათიამ გახეთქა საერთოდ გირგულიანის ამბავი მაშინ ხო გახსოვთ მისი ჟურნალისტური ნაწილი იყო ეგ ანუ ის როგორ ჟურნალისტმა სწორად იმუშავა და ნათიამ გააკეთა ეგ ამბავი მოკლედ ამის თქმა მინდა რა მეორე საკითხია რომ გავიგე რომ იქ რაღაცა ხელშეწყობები იყო მაგრამ მას როგორ ჟურნალისტს ამაზე უნდა იმუშავა ისე როგორც იმუშავა და რავი რას ებრძოდნენ მე გულისხმობ უკვე 2012 წელს გულისხმობ ან რას ებრძოდნენ ან როგორ ებრძოდნენ ან არასწორად ებრძოდნენ ან არ ვიცი რა ხდება არა რო ებრძოდნენ ფაქტია მაგრამ არ იყო ეს ეფექტური ებრძოდნენ ეგეც ფაქტია იმიტომ რომ ხოცები მოვიდნენ ხელისუფლებაში ხოცების მოსვლის გარდა ხოცების მედია ძლიერი იყო მაშინ ანუ არიარსებობს ასეთი ტიპის პლატფორმები რომელიც შენ ასე გიტევს რომელიც შენ რა ვიცი მასაჟისტი არა მასაჟისტი კაცო მე მეუნებოდნენ პირდაპირ ესეთში რომ სანდრა ორგანოებით ვაჭრობსო და ნაციონალური მოძრაობა არ შედიოდა იქ და არ ეუბნებოდა რომ შენ აფრენ ამას რო ამბობ და მე წავალ ხა და შენ გიჩივლებ და დღეს შეიქმნა ის რეალობა როცა Facebook-ის სტატუსის გამო მე რო ბატისმაილს დაუწერ ქართული ოცნების ლიდერს დამიჭერენ არა უკაცრავად არასწორია ჯარიმას გადამახტევინებენ ანუ მაგას ვამბობ ბრძოლას რას ვეძახით ჩვენ ანუ ხო რაღაცას ფაფხურობდნენ რა რაღაცას ცდილობდნენ მაგრამ ბრძოლა არის რაც დღეს ხდება როცა მე ბატისმაილს ვერ უწერ დეპუტატს იმიტომ რომ 5000 ლარი დამიჯდა ის ბატისმაილი არ არის ცოტა ძალიან ძვირი ბატი იყო ხო ხდება ისეთი ამბავია რა
ამ კონტექსტში ბერას ნაწილზეც მინდა ვისაუბრო. როდესაც ბერა ჩემთან ეთერში გამოჩნდა, ძალიან მალე ბიძინა შემოვიდა პოლიტიკაში. და ხალხს არ ახსოვს მეორე ჩემი ეთერი. როდესაც უკვე ბიძინა პოლიტიკაში იყო შემოსული, მე ბერამ ყავდა წაყვანილი ანაკლიაში, დაპატიჟებული წაყვანილი არსებობდა და ბერამ აფხაზებს მიმართა ჩემი ეთერიდან და ძმებო, აი პატრიარქის გადაცემა რო გავიმეორეთ. ეხლა წარმოიდგინე შენ რო ხარ როგორ გადაცემაში მოხდა ამის შემდეგ ბერა ივანიშვილი პატრიარქი აფხაზებო ჩვენ ვიმეგობროთ ხელი გამ ანუ პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვან გადაცემაში მოხდა მაშინ ბერა და რაღაც არავის არ დაუხურია ჩემთვის გადაცემა და არავის არ გაუგდივარ სამსახურიდან. ეხლა რო გითხრა რომ ყველას ესე ამონათქვა მოგატყუებ, რო გითხრა რომ ამის გამო არ გამოითქვა რაღაცა რომ რაც გინდოდა ეხლა, აი რაღაც გინდოდა ეხლა. ეს მოსაზრება იყო, მაგრამ ამას არ გასცდენია ეს. და სხვათა შორის ეს იმ ხალხის მხრიდან იყვნენ, დღეს რო ოპოზიციაში არიან და მეუნებიან რომ თურმე სადღაც რო არ ეპატიჟებიან, მათ მის უფლებებს არ ვარ. სანამ ეროსი იყო რუსთავი 2-ზე გასაგებია ვინც მართავდა მას, მაგრამ როცა ის გახდა აი მიადექი ახლა იმ თემას, რასაც ახლა ავირიდე მე. მანდ მიხვედი ახლა შენ. მე მაინტერესებს ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვეკონტაქტებათ. ხო. ვინ მართავს სახელმწიფო პროპაგანდას? სხვადასხვა როგორ იმართება ეს? სხვადასხვა ადამიანები. იცი როგორ არის? იმართება კი არ არის, მიმართულების მიმცემი უფრო ერქვა ამ გადასახედიდან. აი მაგალითად რომ პრიორიტეტი, როდესაც ის შეიწყება, შენობა როდესაც იხსნება, პრიორიტეტი უნდა იყოს რომ შენობა იხსნება. და მაგალითად, როდესაც ხდება რაღაცა ამბავი, ეხლა ცხრიანში ნუ აიტანა პირველ ბლოკში, მეორე ბლოკში იყოს. ანუ ამ თემებზე დავობდით ჩვენ. რომ ის კი არა რომ საერთოდ არ გასულიყო, კაცო და ის კი არა რომ პირველი ლედისთვის ხმა გამოგვერთო, იმაზე რა ქვია, ჩვენ საინფორმაციოში ამაზე ლაპარაკს ვერავინ ვერ ბედავდა. ან ის კი არა რომ რომელიღაცა ოპოზიციური პარტიის ლიდერი რო გამოდგებოდა და იტყოდა რომ სანდრა ორდგანობით ვაჭრობდა, ჩვენ ამას არ ბუშვებდით. მაგრამ რატომ უნდა გაგეშვათ ეგ? ანუ პირობითად დებატების დროს რო იტყოდა რა, ან პირობითად სანდრას უნდა ეპასუხა ან ამაზე, ან არ გაგუშვა პირველ ბლოკში. ამაზე მიდიოდა ვაჭრობა, არასწორი სიტყვა, მაგრამ ამაზე მიდიოდა მსჯელობა. სხვადასხვა წარმომადგენლები ყავდა ამას. და ეხა მე შემიძლია გითხრა მე ვისთან მომიწია მუშაობა, მაგრამ მაგრად მეზარება. მე რო გამომენთება კიდე და წევილ-კივილს დაიწყებს მისი ოჯახის წევრი, მეზარება ეხა მე შესვლა არ შემიყვანა რა. იცი რას მინდა შევეხო? ჩემი დროს მოკლედ რისკამ და მე სხვას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მაშინ უნდა ვთქვა რა გამიგია. და მე ვისთანაც შემხებლობა მქონია, როდესაც მე პროდიუსერი ვიყავი ის რამდენიმე თვე გახსოვს, რო გითხარი, რომ დაიღალნენ მე ჩემთან ურთიერთობით, აი მაგ რამდენიმე თვისთან მქონდა შეხება, მაგას ვიხსენებ რა. ამ პერიოდის განმავლობაში არის ორი დარბეული მიტინგი. ეს არის 7 ნოემბერი და 26 მაისი. ამას როგორ აშუქებს მედია? და ასე დროს რა დავალება აქვს სახელმწიფო მედიას? 2006-ში არ ვიყავი მე. 2006-ში არ ვიყავი. რაღაცა პაუზა მქონდა მაშინ და არ ვიცი. 2006 წელს ნახე როგორ აშუქებს მედია. 2006 წელს საიდან დაიწყო ამბავი? ოპოზიცია გამოვიდა და თქვა, რომ თქვენ აღლუმს ვერ ჩაატარებთ. ვერ, აქ აღლუმი არ ჩატარდება და ჩვენ აქ მოვაწყობთ. ეს ორივე შემთხვევაში აღლუმზეა საუბარი, ხო? ხო, მაგრამ იქ უფრო კაფეა იყო, მაგრამ მახსოვს. ეს იყო მეორე 2012 წელი, როცა ნინო ბურჯანაძე ატარებს 26 მაისია ეს საქართველოს დამოუკიდებლობის. არა, ეს სხვა რამეა. მე გეუბნები მანამდეც იყო, როდესაც პოლიციელი რომ მოკლეს, რომ გაიტანეს მანქანით. ხო, ეს არის 2012 წელია, კი, ნინო ბურჯანაძის მიტინგი აიგა. ეს 2012 წელია და 2012 წლის 26 მაისია, მეორე დღეს. 2012 მაგას გულისხმობ. ხო, 2012 და მეორე 2007. 7-ის ამბავი. ორი მიტინგია დაცების დროს, რომელიც ხო. 2007 წლის მინდა რომ ზუსტად მახსოვდეს ახლა რამე შესაძლოა. მე რეიხურება იმედი, როცა ეს პერიოდიანია. ეს ეპიზოდია რაც წეგან გავიხსენე და მგონია რომ იგივე თემას უბრუნდებით. ნახე, ჩვენთვის მაშინ თავარი რაც იყო, რამაც გადაფარა აქციის დარბევას და ყველაფერი როგორ იყო, ანუ აქცია, რომელიც თითქმის დაშლილი იყო, რატო კაცმა არ იცის ალაგდა. ანუ მართლა კაცმა არ იცის რატო აპლიკაცია იყო დარჩენილი. მე ამ ალაგებულს მოყვა უკვე, როდესაც დახვდათ იქ ალაგებული რაღაცები ხალხი ქუჩაში, ამ ხალხის ქუჩაში გამოსვლას უკვე მოყვა დარბევა და ამ ყველაფრის გადაფარვა მოხდა უკვე ტელეკომპანია იმედის ამბით. ზუსტად მაგას გულისხმობ, რომ ტელეკომპანია იმედის დარბევა, ტელეკომპანია რუსთავი 2-ს ჰქონდა პირდაპირ ეთერში. ზუსტად ამას ვიხსენებდი წეღან. ოღონდ ეხა რის ფასად, რა ფასად, შიგნით რა ჟანყის ფასად, ამას ხომ მნიშვნელობა არ აქვს. ჰქონდა ტელეკომპანია რუსთავი 2 პირდაპირ ეთერში აჩვენებდა ამას. ნოდარ მელაძის ჩართვები მახსოვს კაცო იქ მაშინ. ყველა პირდაპირ ეთერში ვიყავთ, ყველა ოპოზიციური მედია იყო მაშინ პირდაპირ ეთერში და ჩვენ დღემდე არსებობს არქივი. ეს ხო არ არის რაღაცა, რასაც ყვები და არ იარსებებს ბუნებაში. დღემდე არსებობს არქივი,
მინდა რომ ამოიღო და ზაალ უდუმაშვილის ტექსტს უსმინო. როდესაც სრულ სოლიდარობას უწყობთ, გმობთ, ჩვენ ვართ ჩვენი მედია კოლეგების ირგვლივ გვერდით ვდგევართ ბოლომდე. ანუ ეს იყო ჩვენი განცხადება, რომელსაც მაშინ ყველა ხალხს ვაწერდით. ანუ ის ხმამია იცი რომ მაშინ ჯერ კიდევ არსებობდა იმის რესურსი, რომ ტელეკომპანია რუსთავი 2-ში ჩანდა ისეთი რაღაცეები, რაც ბუნებაში არ არსებობს დღევანდელი სტანდარტებით. როგორ მოახერხა ბიძინა ივანიშვილმა მოეგო სახელმწიფო პროპაგანდისტვის, ესე რომ ვთქვათ. შენ ამ დროს პოლიტიკურ გადაცემა არ მიყავს, შენი გადაცემა მიყავს, რომელიც კავშირში არის პოლიტიკასთან, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ხა თუნდაც ბერას გამოჩენა გადაცემაში, მაინც კავშირშია პოლიტიკასთან. უბრალოდ თავისი შინაარსით ის უფრო რაღაცა ცხოვრებისეული გადაცემაა და თუმცა ვფიქრობ, რომ პოლიტიკურ გადაცემაზე მეტი ამბავი იყო მაშინ ეს, იმიტომ რომ მაშინდელი ჩემი და ბერას კომუნიკაციაც ეგ იყო, რომ შოკში იყო. რომ რამდენი ფოლოვერით და გაუნწერით გაიღვიძა და რამდენი წერილით და რამდენი შეტყობინებით მე კაცო თხემდე საყოდურობენ და მეუნებიან მე მახსოვს შენ მოიყვანე ბიძინა არა მაგ ხელოპასმოსგალობას ვერ მკიდებენ მაგრამ რადიო თავისუფლებაც რა ვიყავი მეუნებოდა რომ ანუ მე მეუნებოდნენ რომ მეგობრებიო რომ ანუ ამანო იქონიაო ჩემზე გავლენაო რა რომ აი რაღაცა ასეთი შვილი ანუ ჩვენზე ხო ძალიან ემოციური ამბავი გადაცემა იყო მე ხო და თან ემოციური ამბავია რა რომ მაშინ დელი ანუ შმე როგორ შენი შვილი ახლა ცოტა ხნის წინ უყურე ირაკლი ყობახიძის შვილი რო ტიროდა ძალიან გულწრფელად სახეს ხელსიფარებ და არ უნდა რომ გვენახა რა და გინდა არ გინდა ემოციურად ახლა თუ ადამიანი ხარ მიშლობა არ აქვს შვილი ანუ შენ ბავშვია შვილია და ემოციურად უყურებ ამ მომენტს რომ იფიქრებ რომ ახლა საყვარელია რა ეს ხელს რო იფარებს რა საყვარლად შვება ამას ანუ იმ წუთას ხო გავიწყდება ისა და ეს გავლენას ახთენს გინდა არ გინდა ცოტა თუ ოდნავ შუაშისტი ხარ და ოდნავ მერყევ ხარ შენ პოზიციებში ეს შენზე კარგად კარგ გავლენას მოახდენს ამაზე რა ქვია მის მშობელზე ანუ რამდენიმე ფაქტორია რა პირველი ის რომ მანამდე არ ჩანდა მეორე ის რომ მაშინ ძალიან სწორად პოზიციონირებდა და ოპერირებდა ეს რაღაცნაირი ხალხი რომელიც მნიშვნელოვანი წონის მქონე იყო და დიდი ხანი ფინანსურ დოტაციაზე ყავდა ის ხალხი რომლის სიტყვასაც ოქროს ფასი ჰქონდა კახი კავსაძის სიტყვა შეეძლო არ ვიცი გავლენა მოეხდინა მაშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე ადამიანი და ასეთად დარჩებოდა ალბათ ბოლომდე ყველამ ვერ შეინარჩუნა ვიღაცებმა სახელი დაკარგეს და ბატონი კახი ასეთად არა წავიდა ბოლომდე მის სიტყვას რომ ოქროს ფასი ჰქონდა და ანუ სწორი ინვესტირება გააკეთა ბიძინამ იმ ადამიანებში ვის დღევანდელ თაობაში დღევანდელ ჯენზიში დღევანდელ ამ ტიპებზე ალბათ ნაკლები დღევანდელ ახალგაზრდებზე განსაკუთრებით ალბათ ამ რაღაცა წითელი ინტელიგენცია ხო დარს დადიან არჩევნებს და რომ ციარონ ასე მარტივად ვერ მოთაფლავ რა იმიტომ რომ ვიღაცა გეუნება არ ყავთ რაღაცა ავტორიტეტები ამ თაობას ავტორიტეტები არ ყავთ მაშინ ესე არ იყო შესაბამისად ვფიქრობ რომ იმ დროისთვის სწორი ინვესტირება გააკეთა ადამიანებისთვის ერთი მეორე ნაციონალური მოძრაობა უკვე არის ისეთ გაფრენილ ეგოში რომ ფიქრობენ რომ პასუხი არ უნდა გასცენ არაფერს და ეს ყველაფრის სისულელი ამას ვინ დაიჯერებს სანდრა რომ ორგანოებით ვაჭრობს ვინ დაიჯერებს და არაფერზე კომენტარს არ აკეთებენ საერთოდ არ პასუხობენ იმიტომ რომ არ პასუხობენ იმიტომ რომ ფიქრობენ რომ არ არის სწორი რა არ გვინდა რა იყოს ესე სადღაც არასწორად მაღლა დადგნენ აი დღეს რომ ყველაფერს პასუხობენ ესე არ იყვნენ და მესამე სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილს დასაყრდენი ყავს ნაციონალურ მოძრაობაში ადამიანი აი მარტივ შეკითხვას დავსვამ რა იმ დროს როგორ მოხერხდა არათუ ბედუკაძის ციხიდან მაკადრების გამოტანა რომელიც ჩემი გადასახედიდან დადგმული იყო განა იმიტომ რომ ციხეში პრობლემა არ იყო განა იმიტომ რომ კარანტის არასო განა იმიტომ რომ ციხეში დარღვევა იყო სახელებით დაგვარებით ვიცი რომ იყო და მე ვიცი ციხეში ძალიან კარგად რა ხდებოდა ეს გვერდი თემა მაგრამ მეორე საკითხია ის მასალა რაც ბედუკაძე მეთერს გაუშვა როგორ მოხდა ამ ჩიპის საზღვრიდან გადატანა როგორ მოხდა ამ კაცის საზღვრიდან გაყვანა ამიხსნა ანუ არ მჯერა რომ სპეცსამსახურებში არ ყავდა ბიძინა ივანიშვილს ისეთი ადამიანი, რომელიც მაშინ მის თამაშს თამაშობდა. არ ვიცი მე ბიძინამ ეს კაცი გადააგდო. არ ვიცი მე ამ კაცთან ბოლომდე აი თან რაღაცა გახსოვს, მე ტრიუკი მაქვს, ისეთი კაცი გამოჩნდება, შოქში ჩავარდებითო. იყო ესეთი დაპირება გახსოვს ბიძინას ხვიდან აქციაზე ისეთი კაცი მოვაო, თქვენ შოქში ჩავარდებითო. ეს ადამიანი არ მივიდა აქციაზე და ვერ ვნახეთ ჩვენ ვინ იყო, მაგრამ სინამდვილეში სავარაუდოდ ვიღაც იყო. ანუ მიშას უღალატეს. არ ვიცი ეს სიტყვა მიშას უღალატეს, არ ვიცი რა. მიშა ზოგადად ამ ღალატის მიმართ, ჩემი წყენას და ბრაზიც მიშას მიმართ არის ხოლმე ყოველთვის ესეთი ვიღაც ადამიანები არასოდ მოიქცევიან რაღაცას. არა და მიშასთვის ეგ არ აღმოჩნდება ხოლმე მიზეზი და ვხედავ რომ ეს ადამიანი მაინც მისიაშია. ანუ მაინც მისიაშია და ვფიქრობ რომ რანაირად მოახერხა ამან აქ ყოფნა ხო ხტები, ანუ ჩემ თავი პრობლემა მიშასთან ყოველთვის რაც არის ეგ არის. აი ჩვენი წერილების შინაარსი თავის დროზე რო გენახა, ანუ ყოველთვის ეგ იყო რომ ეს ამან ესე გააკეთა. ამან ესე თქვა და ნუ მიშა დიდ სურათში
ხედავს ყველაფერს და გონია ფიქრობს რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს რა. მიშა ვიზეც დარწმუნებულია რომ არასწორად მოექცა, არჩევნების დროს არასწორად მოექცა, ხმებიც აიღო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიდ თამაში მასთან ერთად მაინც თავარ მოთამაშედ შევა. შენ თქვი რომ ვიცოდითო რომ ციხეში ყველაფერი კარგად არ იყო, მაგრამ ეს კადრები დადგმულიაო და მედიაში რა ინფორმაცია არსებობდა ციხესთან დაკავშირებით? აი მანამდე სანამ ეს კადრები გამოქვეყნდებოდა. გამოდიოდა რამე ინფორმაცია, ანუ საერთოდ რამე ტიპის მედიასთან რამე ტიპის წყაროები, რამეს ამბობდნენ, შეიძლება პროპაგანდისტული მედია ამას საერთოდ არ აშუქებდა პირობითად რაღაცნაირად, მაგრამ რა ინფორმაცია არსებობდა ზოგადად თქვენთვის? მე ჩემთვის არსებობდა ინფორმაცია, ყველაფერი რაც თქვა გაგონილი გააქვთ. შესაც დავიწყოთ კიდე რომ ჩემი ძმა ორჯერ იჯდა ნაცების დროს ციხეში. გებძოდნენ თუ რატო? ნაცების დროს იჯდა ციხეში მარიხუანის გამო, ერთხელ ჭუბის გამო. ერთხელ მარიხუანის გამო. ხშირად ეთქვენ მარიხუანის გამო არავის არ არა, ჩემი ძმა იჯდა მარიხუანის გამო ციხეში. ოღონდ რაღაცა ჰქონდა თან, ანუ მარიხუანა ჰქონდა თან და ამის გამო გაუშვეს ციხეში რაღაც 7 თვე თუ 8 თვე თუ რაღაცა 6 თვე არ მახსოვს. ამდენიმე თვე იჯდა ციხეში. შესაძლოა დავიწყოთ იქედან რომ ეს ჩემი წყარო ციდან მოსული არ იყო ხოლმე და კაცო მიშაყვებოდა რომ ჩემი ძმა ერთ ამბოს მისუყვებოდა რომ არ ვიცი რა კონტექსტში უნდა მოყვა რაღაცა ინციდენტი მოხდა და რაღაც ამ ინციდენტში კაროჩე იძახდა რომ ხახნო ანუ არა სადღაც ვიღაცას რაღაცა შეეხო და მას არ შეეხო და იძახდა რომ ანუ არ ვიცი სიტყვა რომ სწორად თქო რა არასწორად ანუ თავი ვიგრძენიო ანუ არ უნდა ხდებოდეს ეგრეო რა და მე უფრო მეცაც გეტყვი კაცო ამაზე საუბრობდა და ამაზე გირჩის წევრი გახდა მე სხვათა შორის რო იცოდე პარტიის წევრი გახდა იმიტომ რომ თავისი თავი დაინახა აქ ამ რაღაცეების გამო რა ანუ თქვენ რო ერთად იყავით ყველა ხო იცი იმ გირჩის წევრი იყო გირჩის ამორჩეველი იყო და ისეთი ანუ ღიად ნაცებს მოსაწევს დაუჭერიათ აბა ვისი წევრი გახდა სად მივიდო და ანუ რისი თქმა უნდა იცი რომ ეს პირველ წყაროები ვყავდა ჩვენ მაგრამ პირველ წყაროების გარდა მაშინ ხო ნაცებში უკვე ის დრო იყო რომ შიდა დაპირისპირებები არსებობდა ვინმისთან იყო დაპირისპირება ბაჩო ახალაიები ვანოერაბიშვილთან დაპირისპირებული ტიპები იყო რა ქონდათ გასაყოფი თუ მიშა სპეციალურად არა მიშა კი არ ქმნიდა ეს ის დაპირისპირება იყო მიშა რომელსაც აცხრობდა იმიტომ რომ მიშა მიცოდა რომ ამ დაპირისპირებას ძალიან ბევრი რამე ეწირებოდა მაგრამ იყო ეს დაპირისპირება ანუ ებზოდა რაღაცა ბაჩო ფიქრობდა ვანოზე სხვაგვარად და მოკლედ ეს ბრძოლა მათ შორის იყო ხილულიც იყო ბოლოს უკვე ძალიან ხილული იყო როდესაც საკადრო ცვლილებები მოხდა და ანუ ხნათესვაში გადაიყვანა. ჩემზე თამაში ჩვენ შევეწირეთ ძალიან, ა? ხო, რატომ მოხდა ეს? აი ანუ დროს ანუ იცი რა თქმა უნდა, რომ შევეწირეთ, ანუ არ მე მოკლედ ვარ მათ შორის, რომელმაც ხო ეს ფასი გადავიხადეთ დღემდე. და ამ ფასს ვიხდით, რომ 2000 ანუ არ ვიცი წარმოუდგენელი და ალბათ ახლა ამაზე ნაცები ჩამქოლავენ, ძალიან ბევრი ჩვენი თანამოაზრეები ჩამქოლავს ამას რომ ამბობ. 2012 წელს ეს სრულება უნდა მომხდარიყო. მე ვარ მათ შორის ვინც ასე ფიქრობს 2012 წელს აი რა შუაში იყო ანუ შეცვლა როდესაც ესეთი პერიოდი 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის ცვლილება უნდა მომხდარიყო ასე ვფიქრობ მე ანუ ის უნდა გაწყვეტილიყო მოკლედ და რაღაცა თავიდან მიუხედავად იმ ყველაფრისა რა მარაზმის დღეს ხდება და სადაც მიდიოდი მაშინ ალბათ რაღაცნაირად მაშინ ჩათვალა რომ ანუ ეს გავლენები ძალიან დიდი იყო და არ იყო სწორი ალბათ არ ვიცი ხა უნდა ვიმკითხა უნდა ვიმარჩიო იმიტომ რომ პირველ არავისგან არ მაშინ ამაზე საუბარი მე არ ვიყავი იმ ადგილას სადაც ამაზე საუბრობდნენ და ახლა რაღაცნაირად არ ყოფილვარ და ახლა უნდა მოვიგონო და უნდა ვიმარჩიო მაგრამ ალბათ ესე ჩათვალა რა რომ მისი გავლენები აღარ იყო სანდო რა ალბათ ეხლა რა ახსნა და ძალიან სწორად ალბათ რა შეიცვალა მედიაში 2012 წლის მერე, ანუ ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ. კონსტრუქცია შეიცვალა. აქეთ ამხარეს რუსთავიორში ნაცმოძრაობის წარმომადგენლად გაჩნდა გვარამია. იქით ამხარეს რა შეჭირდებოდა რუსთავიორში? ანუ გვარამია ეს ფაქტია, უბრალოდ ასე მოხდა. ხო, მაგრამ ნაცმოძრაობის წარმომადგენლად კი არა, ხო. ანუ რუსთავიორი იყო ნაცმოძრაობის ტელევიზია. იმედი გახდა. მანამდეც იყო ამ თქმა უნდა, ხო? თავიდან ბოლომდე ბიზნეს ტელევიზია. ბიზნეს ტელევიზია. რამაც კონსტრუქცია და ეს თეატრი შეცვალა, მედია თეატრი. რა მივიღეთ ამის შემდეგ, ახლა მე არ მინდა დღევანდელ დღეს შევეხო, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი გადაცემის შესწავლის თემა, მაგრამ შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ფაქტია რომ 2012 წლის არჩევნების შემდეგ მედიაში რაღაც შეიცვალა. ვითომ? ნუ როგორ თავარი ანუ იმაში იმედი და აჩუქეს უკან დაუბრუნეს ბადრი პატარგაცვილის ოჯახს, იქიდან აღმოჩნდა
იქ სადაც დღეს არის? გავიგე ეს ტექნიკური ნაწილია თორე მანამდე თუ მეცხრე არხი და მაესტრო იყო მისი დასაყრდენი, ეხლა უბრალოდ უფრო ძლიერი, უფრო მონსტრი, უფრო მცოდნე, აგერ ირაკლი რუხაძე, უფრო ისეთი უფრო ძლიერი, ანუ პროპაგანდისტების კარგი ინსტიტუტი შეიქმნა, ანუ იქ უფრო ისეთები იყვნენ, ეხლა ნათი ალაზაშვილი მუშაობდა იქ და ისეთი ტიპები აკეთებდნენ იმას, რომლებიც მაინც სხვა ფორმატში იყვნენ და სხვა სტანდარტში და ჩემი აზრით სტანდარტი ბოლომდე მოარღვია იმედმა. იმედმა გაანადგურა მოარღვია თუ გვარამიამ მოარღვია. ანუ რუსთავ თუ ოპოზიცია მოარღვია. აი მაგაში როგორ უნდა გაერკვეს ჩვეულებრივი მაყურებელი. ახლა რაში ვერ შემოყვები, რატო არ შემოყვები მან რა? იმიტომ რომ მე იმ ხარეზე ვარ, რომ მხარესაც გვარამია იბრძვის. შესაბამისად მე რომ ამ მხარეს ვიბრძვი, მე სწორად მიმაჩნია, ანუ მე თუ ვფიქრობ, რომ იქედან ისეთი პროპაგანდა მიპირისპირდება, რომელიც გამოდის და მეუბნება, რომ ხო მე რუსი ვარ, ხო მე კორუმპირებული ვარ, მე ვარ არაკაცი და ხო, შენ ახლა სახეს აგახეო. შესაბამისად მე ან უნდა შევცვალო ჩემი ბრძოლის მეთოდები, ან წაბაგებ ამ ბრძოლას. გამორიცხულია. ამიტომაც მე მგონია, რომ ეს ყველაფერი შეიცვალა, იმიტომ რომ სხვა სტანდარტი დადეს ტიპებმა. ანუ გამოვიდნენ და თქვეს, რომ ხო იქეთ არის ნაცმოძრაობა, მეუნება მფლობელი ირაკლი რუხაძე, მე არ დავუშვებ, რომ ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში მოვიდეს და ამისთვის გავაკეთებ ყველაფერს. აი, აბსოლუტურად ყველაფერს. დავწე მიუხედავად იმისა, რომ თემის მიმართ ბევრი მიზეზის გამო ლოიალური უნდა ვიყო, LGBT-თან სახეს ავახებ. არ მაინტერესებს ჩემი პირადი სენსები ამ თემის მიმართ. ანუ ყველაფერს ვიზამ რაღაცა მეინსტრიმზე დავჯდები, კვლევას ჩავატარებ, გავიგებ მეინსტრიმს რა აინტერესებს, პოპულისტური გავხდები თავიდან ბოლომდე, აი აქ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რა ვიცი, ხელი ჩამოვართო, ვიღაცა მიყვარდეს LGBT თემის წარმომადგენელი ძალიან მიყვარდეს, გამოვალ და ვიტყვი, რომ ჩავქოლავ. და ცემას გაუправებ, არ ვიცი, სასულიერო პირები დაწყებული, ნებისმიერ ჟურნალისტის ოპერატორ სინამდვილეში პირველ ოპერატორი მართლა ამ ამბავს შეეწირა. რატო რა ფორმატით მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ხომ მართლა ამ ამბავს შეეწირა და ამასაც გავაправებ, ყველაფერს ვიკადრებ. და როდესაც ამაზე გეუბნები, რომ ყველაფერს ვიკადრებ, ახლა შენ აქედან ზიხარ და ეუბნები, რომ ამ ბრძოლაში თუ შევალ, ან ამას უნდა შევყვე, ამ ბრძოლის წესს უნდა შევყვე, ან მაშინ ბრძოლიდან უნდა გავიდე. ან შევიცვალო და იქნებ სიმართლის ლაპარაკი დავიწყო, როცა პროპაგანდით ხებჯობია. ვერიზამ. აი ნუ მართლა ვერიზამ. რომ შენ როდესაც იქედან პროპაგანდა გებრძვის ამ მეთოდით, რომ გამოდის და გეუბნება, რომ აქ ეხლა კოკაკოლა ასხია, არა ვიცი, წყალი ასხია, გამორიცხული ამბავია, რომ შენ რაღაცნაირი სტანდარტით გაუმკლავდი ამას რა. ვერიზამ. უნდა შეყო უთანასწორო ბრძოლაში შედიხარ რა. ან მაგალითად დღემდე გვაქვს ჩვენ, ახლა მაგალითად ბაბულში დახოცეს ერთმანეთი თემაზე. უნდა გაშუქებულიყო თუ არა, რაგვარია ის კაცი, მონაკოში რო იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი. ხო, ზარქუას აი ეს ფოტო ტირაჟირება უნდა მომხდარიყო თუ არა. ხა მე პირადად ვფიქრობ, რომ არ უნდა მომხდარიყო. ახლა გეტყვი რატო არ უნდა მომხდარიყო, კი რა, ანუ წარმოუდგენლად სიგიჟეთ მიმაჩნია პირად ცხოვრებაზე ლაპარაკი და ანუ არ მომწონს რა, არც ის მომწონდა ჩემ პირად ცხოვრებას რო ეხებოდნენ და არც მის პირად ცხოვრებას არ შევეხებ. ეს უბრალოდ ჩემი ეს არის, მაგრამ იდეაში, როდესაც თუ შენ ახლა ამ ბრძოლაში შედიხარ და ამბობ, რომ ის ამ მეთოდით გებრძვის, კაცო, ტევა პირველი აშუქებს, ის არა ქოკაცად, იმედი აშუქებს შენს პირად ცხოვრებას, მაშინ ხო, მოსულა რა. მაშინ ანუ უნდა შეხვიდე შენც ამ ბრძოლაში რა. ანუ ის თუ ტალახს გესვრის, შენ თეთრი ტანსაცმლით აქ ვერ შეხვალ, იაგო, ტალახიანი გამოხვალ იქიდან. ყველა შემთხვევაში უნდა შეხვიდე შავი ტანსაცმლით, რომ მინიმუმ არ დაგეტყოს, რომ ტალახს გესვრის. მე არ მინდა ტალახის თვალაში მონაწილეობა იქნება. აი, ეგ სხვა საკითხია. მაშინ მაგ თქვი, მაშინ უნდა გახვიდე აქედან საერთოდ და თუ რჩებით ხო, თეთრი ტანსაცმლით ვერ შეხვალ რა ტალახში რა. თუ რჩები კიდევ ერთხელ. ან მაშინ უნდა ადგე და პერსონალური შენი ბრძოლის გზა, შენი ბრძოლის ადგილი უნდა კონდეს. მაგალითად მე ვფიქრობ, რომ მე ეგრე ვარ დღეს. მე ჩემი ბრძოლის სივრცე მაქვს, სადაც ჩემი წესები მაქვს და არ ვარ არავის რა, არც იმის ნაწილი ვარ, არც იმის ნაწილი ვარ და შეიძლება კაცო ვიბრძვი საერთო საქმისთვის, მაგრამ ჩემ წესებში ვიბრძვი რა, როგორც მე მიმაჩნია სწორად. და მე გადავწყვიტავ ახლა თეთრ ჩავიცმევ, შავ ჩავიცმევ თუ ხან ეს და ხან მეორეს რა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რამე ხო არ არის ისეთი, რომელიც მე გამომრჩა, მაგრამ აი შენ ფიქრობ, რომ იმისთვის რომ უკეთ გავიგოთ 9 წელი ეგრეთ წოდებული საზოგადოებისთვის საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ არ ვარ დარწმუნებული რომ არ გამომრჩა. არ ვიცი, რა გამოგჩა, მაგრამ მე ბოლოს ვიტყვი, რომ მე ვისურვებდი, რომ რაღაცნაირად იგივე რა მთელი რიგი ოღონდ არა ყველა მთელი სრულ სურათში, მაგრამ საქართველოში ის დრო დაბრუნდეს, როდესაც გიჟურად გვეჩვენებოდა ტემპი აღმშენებლობის და რაღაცაების რა, პოზიტიური კონტექსტის უფრო მეტად ვიდრე დღეს რაც ხდება. მადლობა წარმატებას გისურვებთ და წარმატებას ვუსურვებ საქართველოში მედია თავისუფლებას. აი რა არის, მე გამაგებინე. სიტყვა მედია თავისუფლება ამიხსენი რას ნიშნავს, რას მოიცავს? ნუ ჩემი აზრით იმის საშუალება და უფლება გააშუქო ის რაც ხდება.
ილაპარაკოს სიმართლე. ჩემი აზრით ჩვენ მაშინ უნდა მოვითხოვოთ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი იყოს ძლიერი, იყოს დამოუკიდებელი, ანუ სახელმწიფო მედიის კონტროლისგან დამოუკიდებელი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც მედია მფლობელი არის ფინანსურად, ანუ ფინანსური მფლობელი არის პოლიტიკურად მოტივირებული, მედია თავისუფლებაზე საუბარი არის მოგონილი და ფარისევლობა და ეს სიტყვა უნდა საზმაუზე პოლიტიკურად მოტივირებული ამისთვის უნდა რანაირად შეიძლება მოხდეს. ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ისეთი ქვეყნისთვის, სადაც BBC სტანდარტის საზოგადოებრივი მაუწყებლობა გვექნება. არა, ეს ოცნებაა ჩემი აზრით, დიდი ბოდიშის მოხდეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩემს მეგობარ ჟურნალისტებთან, მაგრამ მათ სხვაგან უნდა იპოვონ ჟურნალისტური თავისუფლება. მაგრამ უფრო მეტი ოცნებაა, რომ იმ ქვეყანაში, სადაც შენი მფლობელი ოლიგარქია, მედია თავისუფლებაზე ვილაპარაკოთ. არა, მაშინ ყველა გადავიდეთ YouTube-ზე გავძლიერდეთ და იქაც არ ვიცი, ფულსაც ვინც მოგიტანს, მოკეთ. YouTube-იც ზუსტად ისევე ექვემდებარება კონტროლს და სწორედ ამიტომ არის ჩვენი YouTuber-ები რო არ ლაპარაკობენ პოლიტიკაზე, რომ ზუსტად ისევე მოხდება იქ ფულის ჩახსნა, შენს არ გადიცი, როგორც ტელევიზიაში ხდება. და მე კიდევ ვისურვებდი ისეთ ქვეყანაში ცხოვრებას, სადაც ლაპარაკის გამო ადამიანს ფინანსური წყაროს არ უკეტავენ. ჩემი გადაცემა არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, რასაც ახლა შენ მონაწილეობ, ყველაზე პოპულარული გადაცემა YouTube-ზე. და მისი ერთადერთი სპონსორი ბარემ რეკლამასაც ვიტყვი, ფაქტობრივად არსებითი სპონსორი არის გირჩი და მე ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი გავაკეთე, ბევრ ადამიანს გავაგებინე ამ გადაცემის შინაარსი, მნიშვნელობა, ყველაფერი, მაგრამ არც ერთი სპონსორი არ გამოჩენილა იმასთან დაკავშირებით, რომ მოდი ეს საგანმანათლებლო პროექტი საქართველოს ისტორიაზე დავაფინანსო. რატომ? მიზეზი ის არის, რომ ჩემი აზრით ეშინიათ, იმიტომ რომ ფინანსები კონტროლდება სამწუხაროდ. და თუ ვისაც არ ეშინია, აგერ ხო ბუამნები ადამიანი უყურებს. მე დიდი სიამოვნებით მივესალმები, სიამოვნებით მივიღებ მათ სპონსორობას და ბოლოს და ბოლოს დავუტოვებ შთამომავლობას ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა კარგი ხალხი იყვნენ ისინი. მართლა ძალიან კარგი. მადლობა, გისურვებთ წარმატებებს და მადლობელი ვარ, რომ მესტუმრე.